მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ გახლავართ Board Game Club-ის სამარსად ქუთაისი და წარმოგიდგენთ შემდეგ ვიდეოს. Მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვაგრძელებთ მოკლედ Harry Potter-ის Hogwarts Battle-ის Charms and Potions expansion-ის მეორე პაკს. Წინაზე დავამარცხეთ Voldemort და მისი დამქაშები და დღეს უკვე გადავედით მეორე პაკზე, სადაც უკვე შემოდის კიდე დამატებითი მოდული, რომელიც შემოიტანა ამ expansion-მა, ეს გახლავთ უკვე potion-ების მიმართულება და როგორც ხედავთ, გვაქვს უკვე potion-ები ჩვენს დამატებით ბორდზე და თქვენ ხედავთ ინგრედიენტებს, რომელიც შეიძლება შემოვიდეს შესაბამის თაროებზე. აი აქ და აი ამ თაროებზე დატანილი მოქმედებების გაკეთებისას, ყოველი მოთამაშე რომელიც რაღაც მოქმედებას გააკეთებს, ამ თაროებზე შესაბამისად მე აიღებს იმ თაროზე არსებულ ერთ-ერთ ინგრედიენტს. შეიძლება გქონდეს Bicorn Horn-ი. ორქიანი მარტორქა. ხო, ორქიანი მარტორქის ხა, სავარაუდოდ. Mandrake-ის ფოთოლი, Mandragora-ს ფოთოლი, ანუ იგივე Flobber Worm-ი, ეს Flobber-ის ჭია, Hellebore-ი, Hellebore-იც არ მახსოვს, რომელია, Lacewing Fly, ეს ის პატარა რაღაც ყვითელი ბუზი რო არის ის და ეს ნიშანი არის Wild ნიშანი, ანუ ყველა ამას ჩაანაცვლეს მოკლედ. აი ეს ინგრედიენტები შემოდის შესაბამის თაროებზე და როგორც გითხარით, რაღაც ერთ-ერთ მოქმედებას, რომელიც გააკეთებს, მოთამაშეს გააკეთებს თავისთვის ბოლოს, აიღებს იმ ინგრედიენტებს. ეს თაროები გვაქვს ორი სახის, A და B სახის. B ცოტა უფრო რთული არის, შესაბამისად მოდი ცოტა რომ გავართულოთ, იმიტომ რომ წინა ფეკი ასე თუ ისე მარტივად მოვიგეთ. შესაბამისად გამომატარებლად და ვითამაშეთ B მიმართულებით. პირველი თარო გვეუბნება, რომ თქვენ სვლაზე თუ აიღეთ ბარათი, რომელიც ღირებულებაც არის 4 ან მეტი ღირებულებისა, მოკლედ აი ამ თაროს მოცემულობა შესრულებული გაქვთ, ანუ 4 ან მეტი ღირებულების ბარათი თუ იყიდეთ, ხო, ეგ არის შესრულებული. ორი აიტემი თუ ითამაშეთ შესრულებულია, კარტი თუ დაადისკარტე შესრულებულია, ერთ ნებისმიერ გმირმა თუ აიღო 3 სიცოცხლე ან მეტი შესრულებულია და 2 ან მეტი Dark Cards ივენთი თუ დაატრიალეთ შესრულებულია. მოკლედ, ნუ ძალიან ძნელებიც ესეც არ არის, მაგრამ აქეთ ამხარეო კიდე უფრო მარტივია, ამიტომ ეს ხარე იყოს. ანუ ესე შემოგვაქვს რესურსები და ყოველთვის იწყებთ ზედა მხარედან და ვყიდულობთ ზედა მხარეზე არსებულ რესურსებს, რომ მემხარეთან მინდა იქიდან ვიღებთ და გვაქვს შესაბამისი potion-ის ბარათები, რომელიც ყიდა შეგვიძლია ჩვენისთვის ბოლოს. Potion-ის ბარათები გამოიყურება ასე და ეს კონკრეტული არის ამორტენცია, რომელიც გვეუბნება, რომ აიჩი ერთი ან ნებისმიერი ერთი გმირი აიღებს 2 სიცოცხლეს, ან დააბენიში ეს ბარათი და შემდეგ ნებისმიერი 2 გმირი აიღებს 2 ფულს და 2 გულს. და ქვევით არის მოცემული ის ინგრედიენტები, რომელიც ჭირდება ამორტენციას. ეს ამორტენცია იდება აი აქ. და ჩვენთვის არა, არ შეგვიძლია. ჩვენთვის ბოლოს შეგვიძლია ერთ-ერთი ინგრედიენტი ან სამი ინგრედიენტი თუ გვაქვს შესრულებული შესაბამის მოქმედებები, დავადოთ ამას და ჩვენ წავიყვანოთ. ან ჩამოვდოთ აქ და ჩვენ შემდეგ მოკავშირეს გავავალდულოთ საქმე, რომ ამან აიღოს. კი. თუ ვერცეთი ვერ შეგვაქვს შესაბამისად, შესაბამისი შხამის ქვეშ, ელექსირის ქვეშ, მაშინ ვადისკარდებთ შესაბამის ინგრედიენტს, შემდეგ ჩამოდის ქვევით ეს ამის ინგრედიენტები და ახლებს შემოდის. როდესაც ეს ამოიწურება, ნუ ამ ბორდის საჭიროებას აღარ აქვს პრინციპში იქ და ბევრნაირია, ყველანაირი რაც აქვს. შემდეგი არის Mandrake-ის რაღაცა. Mandrake Restorative Draughts, ანუ Mandragora-ს მოკლედ აღმგენითი ისე რა ქვია, ელექსირი არა. წვეთები თუ ნარევი, draughts ხო, ნაზავი რაღაცა მაგას. საშუალება. ხო, მოკლედ რაც არის. ესეც ნაკენი სწორად. ხო, ნაკენი მართალი. ერთ-ერთი აირჩიო, ან ორი გმირი იღებს 2 გულს, ან დააბენიში ეს კარტი და ყველა მოთამაშე იღებს კარტს. ანუ როცა ამას ვხედავ, შეგიძლია ეგრევე გამოიყენო მისი ბენიშ ფუნქცია, ან ჩაიდო შენ დისკარდ ფაილებში და როცა მოგიგო მე რეითამაშო ჩაულებრი. მოკლედ ეს არის დამატებითი მოდული, რომელიც შემოიტანა potions-მა. დღეს მოკლედ მეოთხე გმირი შემოგვემატა, ეს არის ლუნა, დანარჩენები დარჩენ ადგილზე, ანუ ჰარი, ნევილი, რონი და ლუნა დაგვემატა. რაც შეეხება ლოკაციებს, ლოკაციები მოთხოვეთ. ლოკაციები გვაქვს უკვე, ანუ შევედით ასე ვთქვათ, სამინისტროში. ეს არის მაგიის სამინისტროს ატრიუმი, რომელსაც აქვს 5 ტოკენის ადგილი. გვაქვს მაგიის სამინისტროს courtroom-ი, ანუ სასამართლო დარბაზი ასე თქვა და სამინისტროს ლიფტი რაც არ უნდა გასაგვირი იყოს. ეთქვა მე თუ რაფერი ვერ ნახე ეს.
Liftul e și de locație, da. Liftul e aproape asta, și de locație, arăt, și de locație, arăt. Mă rog, nu guax. Garda magisa. Garda magisa, guax, nu, mecuse games, Voldemorti, ahalișem osului, Vilenebi, romanic mă cu Ampax, da, magatan, da, da, uci de la tundai, costamași, Todores Ambridge, Cornelius Fagi, da, Ori, Detiteri, plus Lucius Malfoy. Da, plus sami random ze aceul Vilenian Cricer, romanic se hlaucer. Da, encounterit s-a mesit, ro encounterit s-a chenut. Primul encounterit a xlaut vizengamot amdeo moglet. Encounterit gua ca ambristan da rita skitertan. Da, eu greu nevasit ragatas. Rom rodesat kmiri da adebs oran merchete vas eit vilens. Misi mezoblebi kargaven orsi sotles. Da, am isus așorbel cu cineva tava benișot ori poșeni eit slaze. Anu, an urmărește unde avem idată, dau benișoți urmărește, an unde au condus, chelși, zis dau benișoți, că de dau benișoți. Mă gândesc, ori poștele unde dau benișoți, ro, vizengam o tânde, es encounteri, mobișoți. Stocky, anu boxe vidan. Old sock. Kingsley. Matrove Evanesco. Evanesco. Evanesco, aris. Any two heroes can banish a card in their hand. Cada să revărtia. Da, devi. Reducto aris promo barati. Percy Weasley sahalia. Da, matrove. Percy Weasley. Cu eu nevaro. Dark Arts rezolvi șemdec. Da, Vilene efecte șemdec. Și Gizlia, tu ga sutat hoti carte. Hershio. Ai sami pulio, tu arade eti pulio. Anu ragata, tu daga discarde bieps. Barati helidan. An tu arade discarde bieps. Hoti barat tu șefcea. Hershio moglet. Sam pulsirep. Tu arade eti pulsirep. Am fringo. Ei, ti ştii teva da, şi greu da a beniş o carte chel. Abu că supărstele chel din da beniş o carte. E ca bine nevii găsnat. Primele găsnat Rufus Crimgeri, romanii tari sahali, anu am pe care sahali tipi. Hatu aris vileni, aru iti magram. Hatu vileni, dar vileni e bine. E saris iz ministri romanii tari pajmaş paji chana, tu da mere tabrides. Hatu vileni, aha. Vileni ministri. Moglet, coveli carte romelits aris. Kent igrebulebis, romelic Schengen aus Helsinki, coveli Kent igrebulebis, carte aus Helsinki, activ hero, cargaus, aici, schwag mirsta, is cargaus, este tot smas. Anu imisa uitara, a kederuamodis. Schweduri, draconi, schweduri, snort, snauti, vagore, coveli, huitel, anu, hape, scamatels, da, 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 Vai mete, da, ma gîndi de trei ani de suari, coada, iu sticnesi, tu acteur gmirs, aux cena xuli, puli, da discardeps im puls, da aigres axal dar carti events. Magiara, ce sa chema? Esari sa zis gari, da pe care Ca să taxire belia, pe urmă sticnesi. Ei, nu zormă șerbo, coa chei, uschi de os, ca gata. Ara, vei da pe urmă șerbo. Ara, isi ni sa suda, suda dar igan marte buli. Ara, magi locații de mateva. Remove one, ara. Ah, amaze romi costă de buli. Ah, ho, ho, ho. Anu, he loves to create shapes, așa ceva. Ok, ok. Dar healerii. Cum e te-ai putut alege? E sambos, masca. În timp ce erar de cineva. Oh. Magalit, ce mi-ți armiști tu sebit? Mă discard de board cards. Oi la mai rid. Carti. Carti da, carti. Da, mă temi tip puli, da, mă temi tip carte. Nu, puli, da, da. Da, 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 Reductor, așa cum am arătat, benișe să petezi, sau? Da, tu da, mi se pare că da, benișe, dar să-ți gazdezi. You may banish a card in your hand. If you banish an item, all heroes gain one heart. An ally, all heroes gain one attack. A spell, all heroes gain one coin. Okay.
ამას ვითამაშოთ და დაკარტს ნახავ. დაკარტი. თუ გინდა გვითხარი, თუ გინდა. სპექტრომი, ხო? რა არის და მოკლედ შემდეგ სულაზე. ამ ჩემს ეს ჯობია 10 სიტულია დიდი. აუ ადაგე დავრა ხო არა? ბაგი შემდეგს კარცაც ვარტყიანებ ამით. კიდე ორი ალჰამორა, კიდე ორ ფულს ავიღებ. და ესეც და ერთ ატაკსაც ავიღებ. და ანუ იმან არის მოქმედა. ატაკს ამას დავაკეთე. აი, 4 ფულად რას ყიდულობ? მოდი პერსევიზლი მომეც. სარი ამასაც ავიღებ. დაასრულე ხო შენ? ო, ჭაბუკის სიყვარული სიყრმის ამოვიდა. ჩოჩენგი? აჰა. მაგბუმად ხო? School out. ჭაბუკი შეტო შედი. აა, ჭაბუკის უყვარს. აა, school out ერთი შეტევა და თუ დაადესკარდებ ამას, აა, ორი ნებისმიერი გმირი აიღებს კარტს. ჭაბუკის უყვარს ეს პერსონაჟი აქ ამ თამაშში და ამიტომ ვთქვით. გახსენე შეიძლება პრაქტიკა. ამ თამაშში, იმიტომ რომ საკმაოდ კაი ძალა. Legilemency, all heroes reveal the top card of their deck, then თუ არის სამ შელოცვა ვაგდებთ და კარგავთ ორ სიცოცხლეს, რაც ძალიან დიდი შანსია ალოჰამორების გათვალისწინებით. უკვე ვაა, მე გადავში. მე არა. და არა ვიღებ. ორ სიცოცხლე დაიკლებთ. და მე მონი არ ამერი. მე გადავში. კენტიც არ მიკავა. შეგერო რა შევა, კარ ფული გაქვს მამა. რა შევა, არ შევა. ფული ესაა. აქ ფული დისკარდება და ახალი ის შემოდის. ამით დედი, ეს რო გაქვს შენახული, უნდა დაადისკარდო და ამიტომ ერთი კიდევ ეს გამოდის. უი, მაშინ შეიძლება. აბა დაგედავრა. არა, საერთოდ არაფერი არ იყო ცუდი. კი შენდე. კიდე ერთი. აჰა. ტრანსფორმ. ერთი წამი, აბა დაგედავრა არ იყო. აა, ეს ერთი უკვე იყო. მაგრამ რა ხან ფული მიეცი? ამან გავაკეთებია მაგი, იმასაც გავაკეთებებს და მე გავაკეთებია. ანუ ერთი კარტი გადააგდა დედიკო და მოკნა მის ნაცვლად დაიკავა დეტენშენი. ძალიან დიდი მადლობა. არაფერს. მაგ ანუ გული გააგორე? არა, ჯერ არ გამიგორებია. გააგორე? კარტი. ანუ ყველა ვიკავებთ ხელში დეტენშენს. კარგი. მილიარდი კარტი შემდეგ და მილიარდი გამოუყენებელი კარტის შემდეგ ერთი შეტევა პროფესიით შემიძლია ვნახო ზედა კარტი. ნახე და არ ვადისხარდებ. კი ბატონო, შემდეგ. ერთი შეტევა, ორი შეტევა, ანუ კიდე ერთი შეტევა. სამი ფული და ორი დეტენშენი. ვამეორებ ერთ კიდე ერთ შეტევა. აჰა. სამი შეტევა ყველა მოიმატა და ორი სამი შეტევა რომ დაადევი. ამიტომ უნდა აირჩიო ახლა მე ან ირაკლი, კარგავთ რომელი რაღაცა ორი. შენ ან ირაკლი თუ ორივე? Neighbors. Neighbors. Their neighbors are not trying ორივე. ნა, კარგავთ და იმატებთ. აი, მაშინ ამისაც არაფერს არ გვემართება. და შენც იმატებ დაჩი. მე არც კარგავ ისე. თქვენ არა, მე და დაჩი იმატებთ ორ სიცოცხლეს. თქვენ ვერ მოიმატებთ. სამფულად კიდევაქ რამე ეს? სამფულად? აი, აგერ ეს შეგიძლია ან ბუ. ბურაშება. თუ დაადისკარდება ამასო, მაშინ ორი სხვა მოთამაშე აიღებს კარტს. მაგი არაა ჩემი საქმე, მაგრამ ეს ბან იგივეა, შეტევაც აქვს. შეტევა აქვს. ერთი შეტევა აქვს ორივეს. მაგრამ ამას აქვს დაადისკარდებაზე და ამას აქვს ბანიშის შესაძლებლობა, შეგდა და მომეცი მაგას. მომეცი. სადიყავი აქამდე. გეთქვა თავიდან ხო? Finite incantante. აჰა, ეს ერთი Dark Arts-ის რევიალი როა ხამას დამატებით, ეგაა, კაი. გარდა იმის მოძრობისა. მიდი. და სულ დაჩი. ხო, შენ ორი უნდა მოადგე. აუ, მიჩე ხო მაგას იმ. Weasley is our king. The pack ertis aris. Active hero and their neighbors discard a card. Ra add one token to location. Опа. ეგ ცუდია. შენიენაცვალე. ანუ დისკარდი უნდა გავაკეთო, ხო? დისკარდს ვაკეთებ მე, მე არა, ამას ამის დისკარდს. მე ახლა ასე გავაკეთებ. მე დავადისკარდებ ამას, მაგრამ რადგან კლოუკი მიკავე, ერთ ციცოცხლს დავიკლებ, ხო? ხან დაადისკარდებ? რადგან დავადისკარდებ, ერთ ციცოცხლს მოვიმატებ და ერთ შეტევას ავიღებ. ფული გადააგდე ახლა პიუსის გამო. შენ დაადისკარდე. ბატონო და გადავდე ერთი ეს დაკარტი გავა მორს მორდრე, თვითონ სიცოცხლე დავკარდოთ და ერთი ლოკაცია კიდე დავამატოთ. ვირაბედნიერი ვარ.
Ta ეს ყველაფერი მიჩავიდი ხო ისე? კი, კი. კიდე. ყველაფერი. ამ იმის გამო უნდა გავაკეთო. აუ, იმე და და. კამათები სადა სადა. ეს არ გავაკეთებია არც ერთს. ასე დაგაკეთებდეთ მაგ? ჯერ არაფერი არ მითამაშია მე და მე რანაირად გავაკეთებდი ხო არ მე? მე ვითამაში, ის ვითამაში, ის ვითამაში რა ვიცი ყველაფერი. Şen kartı daha diskarde. Anca şu daha diskarde. Odan, an şeyin siz bolu şekilde gaget. İyi bakın. Şet eva. Evet, daha iyi la, hom. Şet evi stros. All heroes lose one heart. Aha, okay. Tita şu tetkada gardı pela. Şey daha çok fazla tavsiye. Kay. Ahla. Tu asıl gaksın da. Erti şet eva. Ერთი დარჩა იმას. ერთი დარჩა. მაგრამ ორი შეხედა დაიკელია ხო უკვე. რატო? იმიტომ ორი და ორი შეხედა დავადებით პიუს. აა ორს არ დავიკლებ, ერთს დავიკლებ, იმიტომ რომ ქოლქი მაქვს. გადასარი. მე შეხედა აღარა გაქვს? არა. კარგი. 1 2 3 4 5 ფული მაქვს. და 5 ფულად მე ვიყიდი, რანეს თუ ესე ვიყიდა 3-იანი და დავტოვო იმას, დავუდო. მე აღარ გაჩარება დედა. მე ბენი შეხარდი და ხანდა 5-იანი რატოა ეს ცოტა ახალაფასიანი და ნუ ეს მარტო ბანიშსა. ნებისმიერი გმირის კარტი შეგვიძლია და. Two heroes can be. ხო და მე ორ გმირს აქე აქე აბენიშები კარტი და. მოდი არ იყიდო მაგის შენ მე ვიყიდი ოღონდ სხვა რამე იყიდი. აი დისკარდზე იყიდე ის ბურაგინო შენიერია. Așin choi ride. An reducto ride. Sva bevri barchevani ara gakme ro ubo bax. Amas avighet. Me da ert puli daadet imas da ert damitovot me ekeba manamde is moqdas da kishevinarchuno et puli. Ah, e batono. Eti karti shemoiqone? Moqudeba aba rasizans tu regeneratsia ro. Eg ra ari. Confringo isel. Sadga tsva iqo. Avigatsa maiqo, dachi maiqo. აა ირაკ შენ გარკვეულ კურსის ოსლას და ემატება კიდე ერთი ტოკენი ლოკაციას. ო, ამეტანია უკვე. გადავაგდე ერთი ფული, კიდე ერთი გახსენე. გამო. ახსენე კიდევ ერთი Inquisitorial Squad puts at attention. Moment detention. Ერთი hero. ძალიან და რა, ყოველას ვისაც ხელში აქვს detentioni, თვითონ სიცოცხლე დაკარგა, რამდენი detentionis გაქვთ ან? რამდენი detentionis გაქვთ? იმდენს კარგო. მე ორს კარგო. ძალიან პატარა იფიზე მაგრამ. აა შენ წეხან წინასვლაზე აა კი შევასრულე რაღაცა. ეს შეიძლება ჩამოგეთა. აი აქ. დისკარდის გავაკეთე. და დისკარდი აიღებ და ამას დაადისკარდე. კი. ეს ჩამოიწევს და detentioni არ მაქვს, სიცოცხლეს არ ვიკლებ. აა შენზე თუ ამოვიდა. დეტენშენები გამოუშვით. შენგენის ხორე, ჩემსაც თუ ამოვიდა. ეს მოგვი. ანებისმიერ ხელში ხო? ხელში. ახლა მოქმედებს ისევ ეს? მე როი მოგვი. დამეტანი იქნება. აა კარგი, ესე იგი. ხოდა გადავა მე ხელში 25 ჩიზა. საჭესთან და ეგება და გიშველოს. მე რანაირად მაგიშველოთ, მითხარით? რა ვაკეთე? მე ვირი ვარ, მამაღათი კი არა. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ. აა ტრანსფიგურაციით დავადისკარდებ Remembrance-ს და აქედან ავიღებ Trevor-ს და ავიღებ Warforce-ს. აა ამით მოკლავ პატივცემულ პიუს. მოკარი. რაც გვაძლევს რას ლოკაციას აძლევს და ყველას აძლევს ერთ ფულს და ლოკაციას აძლევს. 20 და ჩემგან შეტევა მე არა. ირაკლის და მე არა. ჭაბუკის. ერთი ფული ყველას. შედავა იღეშენ? კი, დავადებ. კი. მე ფული? აი ფული. ეს გარია. მოკდა. აა და შემოდის ახალი ხო? არა, არა, ჯერ აქ არ შემო. აა შენს მე რა? კი. აჰა, თუ არა გოგია. შემდეგ ეს ვითამაშეთ ერთი ელაი, ხო? დისკარდე კარტი, დისკარდე კარტი გავაკეთე. აჰა. ოკეი, მაშინ დახილოთ შემილია. კარგი, შემდეგ ამითი დავიხილები მე თვითონ სამი თავალზევით. ესე იგი, ესე შეცვლდა. აა, კი ბატონო. და მე რე დავადისკარდე. მე მგონი ჯობდა მე დაგი. მოცადე სამი ფულია, ხო? სამი. ჩემი ძალა, აი ამით.
ხომ არა და დავდისკარდე. ის ასე გვაცხადე. ამე დავდისკარდე ამას. კიდე ორ ფულს ავიღებ და კიდე ორ ფულს ავიღებ. ანუ 4 ფული ავიღებ სულ. ანუ 7 გაქვსო. კი ბატონო. იდე ისი. აუცილებლად. ანუ 3 დეტენშენი. მეტი დაჩის დაჩი გავწერეთ. არა, ხილავ დაჩის. მეც გავხილავ დაჩის, აგინერ ვიღე. 4 ან მეტი ღირებულების კარტი ვიღიდე. დავადისკარდე კარტი, დავიხილე და ორი რეზოლვი მოხდა. ანუ ორი აიტემი აღი თამაშია? ორი აიტემი მე თამაშია. დაანჩენ ყველაფერი გავაკეთე. ორი აიტემი როგორ აღი თამაშია? დეტენშენები ხო თამაშია? დეტენშენები თამაშია, კი მართალია. ყველაფერი გავაკეთე. კარტი ორი დაკარც რეზოლვი როგორ გავაკეთე? ჩემსაც ორი დაკარც რეზოლვი მოხდა. ერთი ის მოხდა და მაგის წინ კიდე მოხდა ერთი. 7 ფული გადავიხადე, კინგსლი ვიყიდე, ეს წავიდა კინგსლის კიდე. მან შენ ერთი ფული არ უნდა გადაგეგდო მანამდე? რომ გადავიხადე, გადავაგდე ის ფული და მანამდე ვითამაშე ორი. მოიც შეიძლება ორივე იყიდო. ორივე 7 აქვს არა? 7 გადავიხადე უკვე ფული. ა ესენი ხო და მაგას ნახულობ ხო? ჯერ ჩამოიტანე და მიხვდები. მოკლედ ეს მიმაქვს აქ. პირველი. მეორესთვის ეს შემილია გამომიტანო და ეს გავაკეთე უკვე და დაქილოც უკვე. არა, ამას ვერ შევები. რატო? ამით შევები დაქილოს. ამით ვერ შევები. ამით შემილია კარტები აღებიოთ უკვეას. ეს არის ყველა ვარიანტი. მაგრამ ბოლოში გასაკეთებელია. ჯერ ეს ვაილდი უნდა გავაკეთო. ორი ვაილდი უნდა იყო და ორივეს დავუდო. ხო, ორივე ფლაი უნდა და იმიტომ მოკლედ აგე ეს ერთი და ამას დააბენიშებ ეგრევე და აბენიშეთ ეს გადავალდე და ყველა მაიდა კარტი. რა ვიღე კარტი? All heroes draw card არ არის? Any two heroes gain two heart. Or when you this card then all heroes draw a card. ხო. ა დავადროვე კარტები. ანუ ერთი ფული მაგედა და ეს ერთი ფული აგერ ამას. არა, მაინც ვიცამთ. საიდან აღიგეთ? აი აქედან კარტი ავიღე და ვითამაში. მერე ესეც წავიდა აქ. და ეს აქ ყველაფერი წავიდა. ალბათ ეს არის. აუ, უცებელი ხო არა, გააკეთე. კი, მოიგონ დავიღე. და მე ეს წამოვიდა აქ. ესეც დააბენიშე, დაჩი დაიხილოს და ირაკლან დაიხილოს. სამ-სამი დაიხილეთ ორივე და ორ-ორი ფული აიღეთ. ეს შენია. ეგეც მოშორდა. კი ბატონო, ორი ფული შენი, ერთ სვლაზე დააბენიშეთ. ერთ სვლაზე შემილი ეს გადავაგდო და ყველა მოთამაშე აიღოს კარტი. ეს ყველაფერი მოვჭით. კარგი, ეს ერთი ფული ამას შევტირეთ, მოჭოთ. ხო, შენები მასთან. დავარეზობოთ. ერთი წამით. ეს ნახოთ რა არის ჯერ. ეს გახლავთ. აი ლუნა გადავაგდოთ. კი ბატონო. მაგიის სამინისტროს ministers of magic, მაგიის მინისტრებიო, encounter-ი გვაქვს ფაჩთან, სკრიმჯერთან და თიქნესთან და ჰოგვორტის ბარათები ღირს ერთი ძვირი. ეს არის ამის encounter-ი და სამ ბარათს თუ უყიდეთ ერთ სვლაზე, ამით მოვაშორებთ. ანუ ნახეთ, იაფიანები უნდა დავტოვოთ არ ვიყიდოთ. კი ბატონო. აი ეს ორიანი უნდა დავტოვოთ არ ვიყიდოთ, სამიანი უნდა დავტოვოთ არ ვიყიდოთ და რაღაცას უნდა. 2 3 4 გავქაჩავთ ხარ. ესეში 9 ფული. 2 3 ან და 5. მოიქაჩება. კი, მე ამ მოქაჩავ. მაგი არის 6 2 3 და 4 იქნება სულ 9. ნახე, 2 3 2-იანი და 3-იანი ახლა ღირს 7 ფული. 4 იზღირს, 3 იზღირს. იმიტომ რომ 1 ზვირი. ანუ მარტო ხო? ანუ 7 მარტო ისა. 9 კი არა, 12 ჭირდება. 12 ჭირდება ხო? ანუ ხო, ზვირიანები უნდა ვიყიდოთ, მოკლედ და პატარები დავტოვოთ. კაი. და ჩისან შენ გამოგიბოთ. ეხა, ეხა, ეს კარტი შემოვიყავთ აქ, ეს არის ამორტენცია ისევ და ეს გახლავთ aging potion-ი, ან 1 ფული აიღეო და ან დააბენიშე და ორი მოთამაშე იღებს შეტევას. თუ ახლა რეპრეკონები არ მოვიდა ჩვეულებრივად რა გავა სკაბერსი შემოვიდა ვილენ კრიჩერი active hero ნახულობს ზედაბარათს ყოველთვის თუ ერთი ან მეტი ღირებულებისა აგდებს იმას და იღებს კარგავს ორ სიცოცხლეს კარგი სკაბერსი ჩელია ხო უკვე აუ მე that's Weasley is our king ანუ თქვენ დაჩი დაჭაბუკი და ანუ თქვენ სამი ჩემს გარდა ყველა აგდებთ ერთ კარტს და ერთი ლოკაცია ემატება კიდე. ნებისმიერ კარტს, ადის კარტებს. ხო, ადის კარტებს კი. ვა. შენ ჰილავ. ჰილავ.
Cool, de rebuli e bine, ca da, de o să da carte. Și ne-a scăpat cu ceva. Chi, cam. Ah, ho, carte. Este în șenia, vedeți, poate. Sami, e bine, vedeți, o carte, ori. Și ne-a scăpat cu ceva. E ca gaure, camat. Uli. Gurze. Remove. Ah, creșe. Creșe, zara, scrimgeri. Și să mă zic, ce Anu imes kabers rodeboda im shekhvashi imes. En tghirebulebiani karti arqs. Ashi itamashi. Tumtsa mkonda sanam davadis kardebi. Sanam davadis kardebi gakonda ara mishonba khelashi kartu ara agas. Okay. Es drozhe unda moqtes es 6 ani. Kho nu. Au keti gak, kentiani gebulebi. Ek wiki tsakh, ek al wiki tkhos. Ara ar moqs. Davasrole. Or karts. Orspels, ყველამ გააკეთეთ დრო და ერთი ფული აიღეთ. აგერ მოგაძლო. კი ბატონო. 7 ფულზე ავდივარ. აა, ყველა წინასთან მიდახ. შეიძლება. წინას არ არის, რა ხდება ლეპრეკონები თუ მოვიდნენ, ვაი, ვაი. ხო, ხალხი გააკეთეთ და ჩდაი ჰელე ორის დიარი. ბრუმი მე არ მაქვს ზოგადად. ფათია შეიძლება კონდეს და დაჩის. არა მაქვს ხელში. Ce scumpă de fapt, bine că... Conda magra magra magra. Nasi, Marti, vă hătipul s-o vă rupi de... E maxudă magazin cu cărăie de bine. Da, dimineci s-a vire, pamite. Da, on dimineci s-a vădep. Maha gazetăs. Magaz? Magaz, e scobie. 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 Magaz, Pule. Mai tu ai pusat idee? Nu ai cedat, poți să nu vii omșoată. Poți să nu vii omșoată. Ați ales magaz. Ești șuidi. Ești ce gîți? Ești nimic. Oh, le ești ce gîți? Ce gîți? Oh, am să o vedem cu două orienți. Crușal acela. Arthur Weasley. Arthur Weasley. Care e scargia, Puliania? Sectus Embra. Nu, poate la vicle torsi tot scles. E, da, veru hilebit. Da, veru hilebit. Ce mi s-a arătat? Se regardi, n-a hilebit, ce ger? Hilebit, da, hilebit. Da, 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 Şuize mi cauți? Dai cu, dai cu, mă gândesc. Cam atât îmi este. Îți place să joci nebasca pe cei? Se da barat, na. Ha, ha, ha. Te tensi nebici aia la gât, vădam însă, da, mă uit rău, te tensi nebici pe smeragi. Nu mă, care e saro? Es chelși, ha? Vădă dau bine șept, hei chelși. Dau bine, dau bine. Aga brun deba. Răz care e? Ერთი ფული, ორი ფული, ექვსი ფული, ეს ერთი შეტევა. აჰა.
Da, kide shedava amis gamo. Kide shedava jabuki. Da kide puli. Da amas. Da kide puli. Da kide puli. Kho da amas uameoreb. Kho magito mogetsit, ori shedava da ori puli. Da uqi au veruhilebit. Veruhilebit. Anu sul 3 shedava gamoovida. Aba gamoochani telshi ram jiraws. Beten shenebi. 3. Sam shedava gamoovida? Ki, ki. Kho xian suqidi. Mhm. Okay. Da pul, namas da da pul. Davadeb. Akhla eseni ra shesrulda ert nakhot. Man pirveli shesrulda. Mhm. Pirveli shesrulda. Da eseni shaui chamoitane. Amortensia sheulia ikis. Chaitane mera. Magas uidi discard card. Khonda? Ara. Ar khonda. Ar khonia. Aitemebi tu itamashe ore. Ki detenshenebi ak. Ano es esat sheuzle chamoitane. Eset sheulia ikis. Detenshenebi. Cher erti unda chamoitanos da ranairat. Riti ghidulobs. Erti chamodis akedan chamodis. Khoda mere 2-a, so. A 2-ania? Ki. Da magas rak imad benishze. Shegelia sheteva mitse 2 motamashes, mara ratkinda ekha. Ekha apesha vchirdeba, argo chkareba, mak sheteva. Ek chovlebreba mouva, mere rogorts eseni regideba, ese darigideba, tu arda. Kho, kho, kho. Da, dasrulda. Khovit dakhilo ar moqtara, 2 rezolve ar moqtara. Okay, ki dasrulda. Poți să-ți pildă pildă cu doctorul, vine rucsa vine mașina. Ha, nu, es encounteri with forest, cu David, cu Magda, pactia era, ase informații. Ce tomașovdi? Tomașovdi, ce tomașovdi? Igevdit, dar o să mă gândesc tomașovdi. Pepper Cup Potion. Eti aici, eti ceva. Am da, dar are și give țesi. Ara, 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 ara. Da. Eti ceva, da, abenișe carte da, nebismer, cavor, nebismer, camateli. Okay. Inquisitorial squad. Anu da discardia. Anu detentions vireb me. Isat randomi detentioni khalshi ines tsetqos iklebs. Ets iklebi. Meors. Sami. Meors. Anu avada keda ra mogivida. Da, igri gamodes da 2-ze chamovedi. Upro upro kaimani. Shen zeda karti nakhe. მოკვდი. Пошло. Маши გადარჩი. გააგორე კამათელი. დაჩი კამათელი მიეცე. ახლა თუ გადარჩელი. შეგარჩი შეტევა უნდა დაიხილოს კრიჩერი. ეს მარჩო. კენტიღირებულების კარტი ხომ არ გიჭირავს ხალხი? კი. მოკვდი სამიანი. მაშინ არის ჩეს ხვა გმირი და დაკარგავს ის გმირი ერთ სიტყვას. არა, შენ თვითონ კარგავ. დაჩი. დაჩი არა. ხვა გმირი არის ჩი. დაჩი ყოველს ბონუს ეგარ. ხომ არა? No, will you act if hero choose another hero? ჭაბუკი შეიძლება მოყვეს იმაში, რა ქვია. მე ხომ არა, ჭაბუ იხილება და თან ერთს 5-ზეა და ის. ხო, დაიხილავს მე. მე აი 3-ზე ჩამოვიდა. სანამ იმამდე მიოსულა, ჯობია რომ მგონი ჭაბუს. მე მოკდები. კარი ვარ. აი. დასრულდა, ხო? კი. მე მგონი ახლა მე რადგან 2-ზე ვარ, ჰედვიგისგან დავიხილო ჯობია ვიდრე შეტევები დავდო. ნამდვილად. სერონ ორით იხილები. აჰა. სკულ აულისგან ერთ შეტევას ვიღებ. და დისკარდებ? არა, ეს არის როდესაც ვადისკარდებ სხვა რაღაცა, ამას არა აქვს დისკარდი. ოკეი, მე. 5 ფული და დამთავრდა. სუმა 8 ფული. შეტევა დაადე? კი. 8 ფული. 8. ჩოჩაზი ხარ. შეგიძლია შეიძლება. კარგად არის 2-3-ი შევინახავ უეჭველი, იმიტომ რომ 2-3-ი კი არის, მაგრამ თითო-თითო რა ემატება, ის 3 აღარ ყოფნის. რა თქმა უნდა. ნუ 5 ფული მომიცე დავიტოვა. 5 რადო? აა, იმიერად გაქვს რა. ოკეი, მე კიდევ რა გემატება. აა, ნაიყია ის დიდი აა. შევინახავ, მე შემიძლია შენახო. ჩვენს გვექნება ალბათ ფულები. ნა? ლეპრეკონი. მე შემდეგზე ვიყიდი ბოლობო. აი. ლეპრეკონი. არა უშავს. ლეპრეკონი. უი და ეხლა კარგი ყველაფერს. ყველა კარგავს ყველაფერს. ეტუ. ხო გითხარი? ჩემი შვილივით ნაგროვებ ფული. მეყიდა რამე. ყველა კარგავს ყველაფერს. ისინი ჯერ რატო ამოიყვანე? ჯერ ესენი მექნა. რა? ჩარმები. ქენი მე. ქენი მე. რაის რაგაც ხოლება? რა, რა ქენი რა. ეკვალია რა გამიგებია. არ გაიკეთებია. აიტემები იყიდე? აიტემები ვითამაშია ეს დეტენშენი ტონა ნახევარი ქონდა. ი ბატონო. მერე. აკედა რომ მე ჩამოიყვანო ხა ეს არ გჭირდება არაფერი შეიძლება შეიძლება აა მოიცადე მოდი ის დაადისკარდე ჯობია ვაილდი დავიტოვოთ ასულა ჯობია ასულა ვახედოთ
Discard-ul ar gamiketebia. Three armor-ul ar gamiketebia. Arcet-ul ar gamiketebia. Mașina mea ce-am avut la gai. Da, toți cu stisra. Da, hai, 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 da, da, hai, da, hai, da, hai, da, Magram să mă gândesc, ești mai integrabil de bine, barati, da, ești sunat, da, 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 Dacii, da, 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 Ori ce teva? Locația moa, ce teva? Locația moa, ce teva? Ori ce teva? Erti, hili, da, ori ce teva? Locația moa, ce teva? Ori hili, ori ce teva? Locația moa, ce teva? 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 Ce All heroes you may search the discard pile for a card. Ești da, vadă. Sami or less. Am ișit eu. Putin in your head. Magitim moca. Hile buni carte. Sami da nakalebiani. Și de ta iot discard pile. Da, da, da. Ki. Da, ci. Tu ești discard pile. Și șegrez mozemnot. Sami da nakalebiani. Hile buni barate da iot carte. Va. Mi era mai discard pile. Arts me. Maps magram. Da, mi cavo. Sami da nakalebiani. Hile buni barate. Auzi. Da. Ești bebrul unda conet, ხელში. Da, bine aici, să ne lăgăm bine aici. Ce au lebru? Chiară, uchi, își scoșe gile gata. Allah am ora da ica. Ii, ucașo. Ne bismieri, să bazi tot cât și gile da ica. Da. Și te mi ani magali tăt. Ii, cei din discard pai liari, ho? Da. Moglet, Mandrei, tăci, tău pilot. Tăci, da ica. Tăci, ma. Da, tăci, da ica, să știi da, să dar. Summit, șuilo. Bocea, e tira. Ho, șeriz dacă avea ce gezlo. Aaaa! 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 Am ajuns la bedoar, gabedo, pasamianebis. Au bedoar, azri. Aha. E tipul lui, da, da, da. Aha. E tipul lui, da, tu se mută dragos. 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 A, amit am așa, la figurație, ho? Da, doar amit am așa, mai rad, doar amit hart. S-a amit hart, dacă hili ar avea? S-a amit hart, dacă hili ar avea. Cam asta ca vorbea și ucide, va? Și de vara mi-și cam asta ca vorbea? Nu, nu era pe șef. Ești la ce da, ga, pui. Da, rezolvăm asta. Să. Am șemile, uitam așa, ves. Da, o dată am avut carte, ghindat. Ce debat a carte, ves, a vorbea, am șef. Eți ami. Anu, pulii sponci de unde? Carte îi zahăbă, te debat rămâși. David, pulii da ghetru. Puze șase ara, roga... Erti, ori, sami pulii, mă gmarta. Mă gmarta, să vă misați, tormet am vrea sus șase ara, mă gmarta. Tormet ara, să giro. Sami, sami, ori, roa, tertmeti, hoari. Tertmeti, tormeti, chiar, ame. Ara, mă. Anu, mei șase ara, mă gmarta. Ara, unda am obi, vide, saki, șeti, ro, mă gmarta, la zi, avide. Rau, cum am itharit. Ne-am zis că vine să-mi iau ori pune. Rita Skiteri.
ეს ხო ნებისმიერ დრო შეგიძლია. ჩემსვლაზე. შემსვლაზეა მარტო ეს? კი, ჩემსვლაზეა მარტო. აქტიური გმირი კარგავს 2 ციცოცხლეს და მის მეგობრებს კარგავენ 1 ციცოცხლეს. აუ, რიტა რა იყო? ასეთი მწარე როდის იყო რიტა? მე დავისთანე თქვენ და კარგად იყო. ჯერ მოიცა. შენამდე ზათანამდე. მაგის გამოდაისთანე? ჯერ არის ეს. ჯერ არ მოსულა მაგი. ნახე, Dragon Breath-ი. კარგავ 1 ციცოცხლეს და კარგავ ყველა აიტემს. და მაგის მერე კიდე ერთი ისტორიები მე უნდა გადააგდო. ახლა გადააგდე კარტები. ერთი კაზი გადააგდე კიდე. ერთი კიდე. და გააგორე გამათელი. ბათია მეც გამათელი. ერთი კითხვა მაქვს ჯერ ერთი წუთი დისკარდის ანუ იმის გამო რომ დაადისკარდა აიტემი. ხო. დეტენშენის მარა უკვე სანი იყო და ასე გამოდა ხო? იო რა. ჰერი წამი. ა ერთი ლოკაცია დავამატე. სტანის გამო. ხო. გული და სვამან. ეგ არა. არა, ქრიჩი არა. აჰო. Всё. გული кай. ეს მაინც მოკალი. იყო ჟალვიშის გარეს. მოკალი, კაცო. მაგი ისე ძალიან არ გვიშის. ანუ რა ახსნის ხარ, ვიტა უფრო. მე თამაში შემიძლია კიდე. კი, აბა. მოკალში. მე კიდე შევებს შევაკეთებდი. ანუ აგდებ ორს და ეს. აა, მოდი. რა შევები? შემიძლია დავდის კორდმე დრო გავაკეთო. რატო რატო? და ახირო შეგელია იმის. აუ, რა დებილი ვარ. აა, ეს პირველი სულ მომეტრიალებინა? არა, ის დავიდა საფას. არის მოკალის უკვე, ხო? რატო შემაც? ანუ ორი გადააგდე. აა, ხო რა იღე, ხო მაინც. და მომხალხო ერთი წამით რა, ორი კარტი გადააგდო, ყველა მაიღე თითოეულ ფული და კარტი აიღეთ. ფული მომეცით და კარტი. ეთენშენის ხელში დაკავება და თუ ხელში თუ არ დაიკავე რა მამული. დედა შენ მე უნდა დამეკავებია ხელში, იმიტომ რომ ვამეორებდი კარტს, რომელიც მავენიშებია და კარტს და ორს ვაბენიშებდი. რო კარდის გამო მოდი თათია დაიჰილოს ორით. სამი. და აგერ ფულსა ვიყო კიდე. და მოკალი, ხო? კი, ამას მოკლავ. და ისე ფულს დავიტოვე. მეტი ვერ შევშები ამ კონკრეტულ სიტუაციაში. დისკარდ კარდი გავაკეთე. ეს ამის მოკლის გამო გააგორე ისინი ახლა. ორი გამათელი გააგორე. კაი კონჩი ხო? კი, ახლა კაი კონჩი. აი, ვერა. გაცოცხლით. ყველა იჰილება ორ-ორით. გაცოცხლით. შემკარი ახლა. ორ-ორით დაიჰილეთ. 2 2 2. დაი, ორიჯო მილიონი რაღაცა იყო, ორი ბარათის აღება. 7 ბარათის თამაში. ესენი ხო წავიდა. აბა ახლა ჩამოდირეების შეასრულე. ეხლა ვე. დისკარდი. დისკარდი გავაკეთე მარტო. პლეი. აა, ოი, სამეთ კიდაქილეთ ისე. დაჰილვაკი. კი კაც. დაქს, ესე იგი. ეკვაი არ ყოფილა დისკარდი იყო მარტო და ეგ, ანუ ეს ორი იყო მარტო. ყველას ხილავ კიდე თუ ახლა არის არ მოვიდა. და ის გოგორი გვინდა ახლა? არა. კი, მე შეინახე შენ კიდე. ახლა თუ არ გინდა. ამის კონ წამოვალ ყველა ვაგენში. აა, მე კიდე ერთი სიცოცხლე დავეკადო რიტას გამო. ჯერას ხო, რიტას გამო შენ თქვენ მოი დაიკელი წაღაც. მე დავიკელი და მომიმატა ზე არ ქონდა 7 სიცოცხლე დავიკელი. აა, მაშინ მოიცა ერთით ნაკლებად. შო, მე მოვჩი. აი, აბა. ეთელი. ეთელი რაოშ. მაგი იყოს. რიტა ახლა მოსაშორებელი. კი. ცალსახთ. ლეპრეკონი. ესე იგი ჩემ ფულს ერჩის ლეპრეკონი. ყველა ერჩის ლეპრეკონი. აა, ეთქვიდე შეიძლება. დაჩი, შენ გაკვდება ორი სიცოცხლე მე და ირაკლის თითო. აჰა. ძამარა იყო ახლა. კენტრიგირებულობს კარტი ხომ არა გაქვს ხალხი? სამიანი ხო არ გაქვს რამე კარტი? სამიანი ყავს. ერთი სიცოცხლე დაიკენოს. მაგან არა, სხვა. ერთ მაიჩი, მაგათად მე. დაიკელი. ახლა ითამაში. ავიღე მე ორ სიცოცხლეს, იმიტომ რომ თითმის დავისვანე. მართალი ხარ, მერე. მერე ვითამაშე. სამი ფული. ერთი შეტევა, კიდე ერთი შეტევა და დეტენშენი. ანუ სამი ფული და ორი შეტევა. ის კარტი რას გაძლევდა? ვაბენიშებ ამას. კი ბატონო. დაბენიშდა. და ბარე აქ ვარ, გავამეორებ ამისას და ალჰომროს დავაბენიშებ. აჰა. და ესე ჩენი სამი შეტევა. ნუ ყველა აიჰილეთ. აიჰილეთ რას? და
აი თილებს. თითო თი. ეს სამი შეგვიშენ და ორი ფული გქონდა ხო? თუ სამი? სამი. სამი ფული სამედა. სამი ფული, ალბათ. სამი ეტევით. რიტა, რიტა. ო, არე. სამი ფული თუ რაფერ ვაკიდულობთ? მე რა გავაგზავნე თამაში. ორიანი შეიძლება, მაგრამ არ გვაქვს. არა, არა. ოიცეთ, იცით, ჯერ ეს აღასაკეთებელი და მაფული მომეწონა. ეს კარდი მე მგონი არ გაუკეთებია, ხო? არა. ესე მეკდადე, კიდე მოგახდადე. Play two item-ი ქონდა დედიკო, item-ები. კი. ორი მქონდა და detention-იც ხო? Detention-ი მე რო დააბენიშე რანაირად იყო? დააბენიშე. ხო, ვითამაშე და დააბენიშე მერე. არა, ხელიდან აბენიშებ. კარგი. არა, ხელიდან ალჰამურ დააბენიშე. ორი ჯერ გაიმეორა კაცო. კი. მაშინ არ ფიქრობ. არა. ეს კარდი არ გავკეთებ სამს წელს. არა, სამი არა, არ ყოფილა არც ერთი. აბა, ეს არ გავკეთებ. აი. აი, ეს უსაქმურად დაასრულე შენ. კიდე ლეპრეკონიზო. ამარი, კიდე მაგარი არაფერი არ გვაქვს. ბორჩა, ლეპრეკონების ერა, ახლა თუ გინდა იენა. ერა, ერა. მოიცავ სამს ხონდა. არა, მაგ ის მისე ასისაც ხო ვერ შეინახავდა მაგას. ორი სიცოცხლე, მე და თქვენ თვითო-თვითო. შენ ხო დინოზავრის კლოუ ხო არა? მე ნახავ თვითონ მართლა. კი, რა кайბიჩი. კენტიგირებულების კარტი გაქვს ხელში? კი. მე რა თქმა უნდა. ერთი. დავიგელე უკვე, მე. იეი, დავასრულე ახლა მე აი ესენი. კი. და ახლა შემიძლია ვითამაშო. ნამდვილად. Gain 1 attack. ეს ერთი შეტევა. შემდეგ აა 1 2 3 კიდე ერთი შეტევა და 3 ფული. მოდი რა, შევინახავ ფულს და აღარ მოვალე პეკონი. დიდი პეკონი აღარ მომამდილეთ. რამდენი 3 ფული. აგრე 3 ფული. ნარი, არც ერთმა არ დამადის კარტებინა არაფერი და არი რა, რანაირი ახალი წელია, მოუჩ დავასრულე. კარგია. გამიხსენე, საინფორმაციო რო. ბორს მორდრე. დედა, ბორს მორდრე. კი, და ამან გიტირა დედა. კი. ერთი ზოთა დავგაგეთ თუ ყველა. ერთი ზოთა ყველამ ერთი ლოკაცია დაემატა და იმიტომ რომ ბორს მორდრე ამოვიდა. ორი. ამან კიდე დავაკლო ყველას თითო სიცოცხლე. მე რე რიტას კიდე მაგ შენ კიდე ორი დაგაკლო, ჩვენ კიდე თითო-თითო დაგვაკლო მე და ირაკლეს. მე უკვე დავიკინე. გაგვეხა სახე, შენ სამიანი ხუთიანი გექნება ხელში რამე? არაფერი არ მაქვს მე ხელში, სამი. სამი დეტენშენი მაგ და სამი არაფამორა. ყოჩი, და შინაარსიანი კარტი გიკავე ახლა. რა გავაკე? ძნელი ყოფილა, ხო იცი შენ? თავარია დაგავწყეთ ხოლმე, ეს ყველაფერი ჩემი ძალია. ხოლო საუკეთესო. ასე დაიწყო. ხოლო საუკეთესოები მაგ ხელში. ესე იგი, ბევრი ჯაბას შემდეგ 3 დეტენშენი რომელიც არაფერი ჭირდება გაუკეთო დეტენშენ სერვისი 3 რეკრუტი 3 ფული რომელიც ვებშოები რაფერს და ეს კარტი და სიცოცხლე დაიკარგა და ისთანებარე ხო მაგრამ ჩემი დასთანე თქვენ რა ხეი თქვენ რა დასთანე მოლოკაცი დაემატება დავკარგავ დასთანოს ორი ლოკაცი რატო ორი არი თქოს დავკარგავ მე მგონი ვერაფერს ვებშოები საერთოდ ანუ ფიქრობ ახლა შემიძლია გავაკეთო. ერთადერთი შემიძლია ჩემი პროფესიაში დავადისკარდო მართლა ეს და ავიღო ეს სიცოცხლე. მაგრამ აქ არ ვიცი რა კარტები მაქვს. აიტემი არის მე დეტენშენი. აქ არ ვიცი რა კარტები მაქვს. აქ ისეთი კარტები მაქვს, რომელიც ყველაფერს კარტს აძლევს და შესაბამისად იგი არაფერი საინტერესო არ იქნება ალბათ. კიდე ალღამორები იქნება ის. ძირითადად ალღამორები იქნება. რემემბერალიც აქ არა მაქვს, არა რემემბერალი მაქვს. მემგონი არ დარისკო ჯობია. არა, ვერ ვერ შევშები. 3 ფული და 3 დეტენშენი. კიდე არ გინდა კარტი? კარტი აიღეთ რა. იქნება ჭირდება კარტი. რავი, მე მარტო კარტი არ მიჭიოს ხელში ამდენ კარტი. ერთამი რაღაც თქმა უნდა. თუ ამომივა კიდე ერთ დეტენშენი კაი იქნება. მოკლედ ვაგდებ ამ კარტს და ყველა აიღოს კარტი. Yes. ჩემს აფეში შეიძლება 4. აუ, 3 დეტენშენი ვიკავია ხელში. მე 2. მარა 2 ლეს ვაბენიშებ, თუ არ მოუკლეს. მაშინ ასე ვიზა. 4 სფერი ნახანო მაქვს, დეტენშენს დავადისკარდებ. 20-ს დავიკლებ ჩემი პროფესიაში. ახლა ვნახავ აქ რა კარტები მაქვს. ამას შევინახავ. ალახმურა ვითამაშებ და ამას დავიყვან. ჩოსკარიშე, მაინც ვერ გაძლო, დიდხანს ვერ გაძლო. რამდენად წაიყვანე ჩო? 5, 5-ად. 5-ად წაიყვანე. მაგიტო ხენია ეს ყველაფერი.
მგონი დისკარდი მქონდა. ორი აიტემის მქონდა. აკა ასეთი არის, ხო? ეკვაია გავაკეთე, შესაძლოა ეს ჩამოვაგდე მაცადეთ აქ. ორი აიტემის მქონდა. მე ორი აიტემი მქონდა. არა, დაასტა დისკარდი შენ და აიტემი ერთი. აა სამი ეს შენ. აა მანო ისინი ითამაშე რა გამოდის ხო? ანუ ეს ჩამოვიდა აქ. არა რატო, ეს ჩამოვიდა აქ. რომელიც კიდე. და შემიძლია კიდე აგაგებიოთ კარტები ხაჩში. აია. მაშინ ახლა დავაბენიშებ და კიდე აიღებ უბრალოდ კარტები ხაჩში. და დისკარდიც ხო გააკეთე? დისკარდიც გავაკეთე და ეს ჩამოვა აქ. და ესენა გავაკეთები არც ერთი. ვсё. ჯანდაბა ძალიან სული კარტი ავიღე, მაგრამ Monster Book of Monsters. Center Attack. სამიან მეტი სფერი თუ გავე ახალში. გავეკანოთ თითო სიცოცხლე. თითო არა ერთი სიცოცხლე. ჩემი ხო? დავიკი ყველა. დავიკენით. მე ერთი სფერი მიკავია მხოლოდ. მე სამი. კი არა 4. არა, ახლა 4 კი არა, 5 და ბიჭები იკლებენ. ანუ ირაკლი 2 ცოტხლეს დაჭი დაჭაბუ თითოს. აუ, მე რიტას გამო. აუ, აქ ერთი სიცოცხლის დაკლება მაინც ამომივი და რიტას გამო დავესალმე. ხელში 3-იანი 5-იანი კარტი ხარ იკავე რომ მე ირაკლებს. მიჭი გავს. და იკერის სიცოცხლე. შენ არა. მე შენ არა. სხვა მოძებნე და დააკლები. მე არ დავა. მე. აა შეგიძლია მე დავა. კი. შეგიძლია მე დავსთანო. არ გინდა კიდე დასანადან დავატება ეს. აზრი? ეგრევე უკვეშველოს რა. ოკეი, დაი. მიდი. მიდი ბატონო. მაგას მოვაზროთ ახლა, მაგრამ. ე. ხო, თქვი შეიძლება უკვეშველოს. ხო და ჩემსაც აეშველება. დაი. ჩემსაც ვერ ეშველება. ერთი ეს ამიხსენის როგორ მოშოვა. ზუსტად 5 კარტი თუ გაქვს ხელში. ზუსტად 5 კარტი გაქვს ხელში. ახლა. აი ახლა. ანუ ამის მერე? თუ ამიანად? ეხლა აი ამ ფაზის მერე 5 კარტი უნდა ქონდეს ხელში. ნუ. შენ ანუ ერთი ფული არა. იმდენი დრო ხარდა გაკეთა რა ნაირად იყო? კაცო. შეიძლება. რა ფული? ერთი. მერე. ამ ფორის ფელის დისკარდი. აა ამით ერთი ფული ყველას და ერთი კარტი ყველას. ავიღე. ფული, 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 ფული. და კარტი. დრო ხარდი გავაკეთე. კიდე მინდა დრო ხარდი. დრო ხარდის გამო დაჩი შენ მოიმატე ორი სიცოცხლე. აა ვინმე ბრუმიან კვედიჯი ერთი ხო? აა ბრუმი რა არის? ცოცხალში. არა, ცოცხალში. არა, კიდე მინდა. მინდა მაინც ახლა არა. არა. აა მოდი, ამას დავადისკარდებ და მივიღებ ორ ფულს ამის ძალით და ორ ფულს ჩარმით. ჩარმით ვერ მივიღებ ორ ფულს. ჩამით დროკას აკეთე. აა, დროკას გავაკეთე. ამით მიიღე ორი ფული და დროკადი გაკეთე. იმით ბანიში ხო შეგეძლო? არა. რა? დისკარდი აქვს. მე შეგიძლია კიდე ამაღებიო კარტი. მადლობა ხო? იმიტომ რომ კიდე ზედან შენ თუ ამოვიდა 3 დესენჟს და მე 3 დისკარდი რა იქნება? ამ ბენიში. მოგა დამოიფს გადავყრი კიდე და კიდე ორ ფულს ავიღე. და ბოლოს ვითამაშებ ამას და ლოკაციას მოვაძრობ. ო და მე ჩემგან შედევა. ჩემგან ერთი შედევა. დაჩის ერთი ირაკლის. ან ხელში რომ სამეჭიგა მეორე ის ვერ გაიხსნებოდა. ხო. ლოკაცია მოძრე? არა. მოძრე და შედევები აიღე. ლოკაცია მოძრე. დაჩი და ირაკლი. ერთი დაჩის ერთი ირაკლის. ერთი იტას. მართალია. ანუ მე ვკლავ მაგას. აჰა. ეხლა ვიყიდი. რამდენი გაქვს? 6. 6-ი მაგდა. აი, ეს მაგმა. ო, მოწერე. აა, ო, შვენი. აჰა. ანუ ეს შესრულდა. კი. მაგრამ უნდა შესრულდა. ამას რამე უდევს? არაფერი. არაფერი. შეგეძლო და შეგიძლია ჩაიტანო. ხო, ამას ჩაიტანო. და რაცა უნდა რეგენერაცია მოვიდეს, მაინც კლავ ამას. ორი აიტემი. ვითამაშე. კი, კი. 3-ის ამას ჩავიტან. და ეს ჩემი გახდა. ეგრევე ყველა გააკეთე. დისკარდი, ნი, დისკარდი გააკეთებული გაქვს. ამას. იმიტომ რომ ორი ხო დაადისკარდე. ხო. ჯერ ესენი რომ შეიძინო არა? ხო, არა, ჯერ
ხო, კი ბატონო, ჩემ ჩამოყარე და მე აი მაგარი. ხო. დისკარდი გათქმავდა, გავაკეთე და ეს წავიდა დისკარდში. სამით დავხილები მე? არა ვინდა, ახლა შეგიძლია დახილო სამაგიეროდ, ამის მე. რომ მოკლავ იმას. შეიძლება იქნება? კი, კი. ამას როა იღებ, შეტევებს აიღებ, შეგიძლია შეტევა ითამაშო და ის მოკლა. ეს არ მუშაობს. ხო, კაი, ამას ვიღებ. გადააბენიში, შინაიე. შეტევა და ვინიეს დაჩიზნუნეს კიდე. ვთქვათ. ეგ მოკალი. და ყველა დაიხლება 3-ით. კი ბატონო. Then any two heroes can each gain one. Heroes gain some. Black, black, black. აჰა. 3 სიცოცხლე მოვიკამატეთ. და ესეც ხო შეშოდა. და რა გვინდა რომ? აცაკე შევგით. მერე თავს უხარე. შო? შო. ო, წამებელი რიტა მოკდა. და მოვიდა დესითერი. კიდე? და ანუ ამან ხო იმას და მაგან დაგვაყო ყველა სიცოცხლე. მოგვიყვა სიცოცხლე ხო? რაღაც ახალი ამოვიდა. არა, იგივეა. ნოქსი აქედან. ა, ნოქსი იგია. ერთი შეტევა და ყველა შეუნდა დააბენიშოს კარტი დიდხელიდან დისკარდ ფაილიდან. ნუ, ეს მინდა მე. ყველა გვინდა. შე რო იყი, ვის გინდა დიმან იყი და როგორ მიყიდე? ვინმეს კონდეს და. ვინმეს კონდეს. დაჩი. კარგი. Beyond the veil. Pack 2. Next to hero and neighbors. Each lose 3 heart. Bravo! და თუ ვინმე დაისტანებაო დამატებითი არ ვისტანები მაგრამ სამი სიცოცხლე დავიგოთ ოპა რა არის ამის კიდე რიტა რომ მოყალეთ კიდევ კარგი რიტა რომ მოყალეთ მართლა და კიდევ კაი წეხან თაღუპა მოხდა იმენა აა ნახე რაჩი სამიანი ხუთიანი ერთი ორი ჩალი მიკავია სამიანი ხუთიანი ერთი მიკავია ვიღაცა ერთი ორი მიკავია. მე დავატელე. უნდა დაიკოს უკვე. მე დავატელე. არა, არა. For each. რამდენიც მიკავია იმდენი დააგელე ვიღაცას. ორი სიცოცხლის მე ვიკლებ. შეგიძლია სხვა დააგლო. ანუ ხო, კი ბატონო. ესეც. ძალიან ქაოტურად გვიწევს თამაში. ის გამოვა სიტუაციაში ვართ. დაშვები, დაჩი, გავაგები რა. ხო, რა თამაშობ? ამას თამაშობ. რა არის ეგ კონფრინგო? მე რე გაძლევს შეჭეტევას და რას გაკეთებიებს? დანიშს. ვენის აკეთებს. კი ბატონო, მე რე. მარტო შენ ხო? კი, მარტო მაგას. მე რე. რედუქტო. რედუქტო თუ რაშია? ასევე აკეთებინეს ბანიშს თქვენ. ასევე აკეთებიებს ბენიშს. და რას აბენიშებ? ვაბენ დეტენშენს. ვაბენ დეტენშენს. ბახში შენ შემთხვევაში ყველა ითამ ყველა იღებს. ყველა ითამ ყველა იღებს ერთ სიცოცხლეს. ერთ სიცოცხლეს. ვა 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 ვა. მე რე. მე რე. ეს 4 ფული. ვამეორებ 3-იანს. ხო. არა. არა, ჯერ ვამეორებ 3-იანს და ხელიდან ვაბენიშებ ამას. კი ბატონო. ანუ სულ გაქვს 4 ფული. სულ არა, 3 ფული გამოუვიდა. არა, 3 დამატებითო და სულ გამოუვიდა 4 ფული. ხა წეგან ქონდა 4 და ეხა 3 დაემატა და ერთი ხელში ეკავა ისედაც. სულ გამოუვიდა 4 ფული. ახლა ამის მოყრა რამეში გვაწყობს? არა, ახლა დეტექტივი უნდა მოყრათ, мама. იმიტომ რომ ახალ მილიონზე უბრალოდ და მოსწრო დრო რომ მოვიდეს, აი მე. დეტექტივი უნდა მოყრათ რომელიმე ერთი. ო. 4 შეტევა და ყველა დაიხლა ორით კიდე. დაჩის ზალის გამო. რომელი ზალი? თავისი პერსონაჟის ზალის. აა. დაჩი ფულ რამდენი გაქვს სულ? 4. 4 გაქვს სულ? 4 არ ქონდა? არა, ერთი ქონდა და სამი. აი, ერთი ქონდა და სამი ვიცი. აი. ვერ ყიდულობს, ვერ აკეთებს. სამიანების ყიდვა არ გვაწყობს. არა, არა. დაიტოვე, არა. არა, დაიტოვებს. შემდეგ. მაგდეა ჩემს ახალ. In the hall of prophecy. ერთ კარტს ვაგდებ და cannot use their charm ability. მოიც, მოიც, მოიც. შენ შემთხვევაში 4 ანგრეულობა არ გაკეთებია, ორი აიტემი არ გითამაშია. დისკარდი არ გაკეთებია, დახილე ვიღაცა. კი. სამი დახირა კაკრას. და რომელი ჩავიტანოთ მითხრა, რომელი შეგვიძლია, პრინციპში ეს შეგვიძლია ჩავიტანოთ მარტო. მეტი არც ეს. That's it. მიდი. ანუ charm ability არ მუშაობს ჩემი და აღარ შემიძლია შენახვა ამ ჯერზე. არა უშავს, მიდი. საყარელია. და ერთი კარტი უნდა გადავაგდო და ერთი ლოკაცია უნდა დავამატო. აუ. ძალიან საყარელია. ამ დერაგაცა მოხდა? მაგრამ სამაგიეროდ
და ამას ვადისკარდებ. ეს კი დისკარდის ხო? ანუ ჯერ ამის დისკარდს ვაკეთებ, რომ if you discard this any two heroes draw a card, რომელიმე მაერჩეთვისაც გჭირდება დაიღეთ. შენ ფულებში როგორ ახარ? აა, შენ ხო მინდის დისკარდი? ხო და ერთი წამი, ფულებში როგორ ახარ? 5 6 7 ა, ის მეტია და. 7 ფულს იღებ? ხო, არა, 7 მექნება სულ. კაი, ნახე, მე მაქვს მე ფულს აქ დამატებით ვეღარ ვიღებ, სამწუხაროდ. ა. მე ვიღებ 2 ფულს ახლა 3 4 6 ფულს ვიღებ სულ, 7 ფული გამომდის სულ. მე გამომდის 1 ფული. ნა თაიღეს უკვე კარგი და რაღაცა. არა, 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 არა. არა მინდა. Просто მე ფულების ასაღები აღარაფერი აღარ ამახ, ანუ ჩემი აპარაციას. მე თვითონ მაინც ვერა ვიღებ კარს, სხვა უნდა იყოს. Any two other. მე მე რა ჰილერა გვარ ახლა და ფიოშო. არა, რატო? მე შემიძლია აღება. Any two heroes draw a card არის. შენ გაქვს მე რამე ფულის ასაღები? კი, მაქვს რაღაცები და რა ვიცი ხ რამდენი. 12-ზე გვახვიდე, ესე გაქვს? მე draw cards გააკეთებინებ და ფულსაც მოგიმატებ. ანუ ეს არის ახლა 8 ფული. 12 არა, 11. ესაა ხო 11 ფული. 11 ფული ზარი ხარ? მე რავი აკაცო რა მაგ მაგდანი ამისთან აი კარგია მაგერეთ. კაი, ირავა იყოს მაშინ ირაიქოს ფულებს ბევრი და ის შენაა. ხო. და რადგან დამადისკარდებინა კიდე ამის იმან, იმიტომ რომ იმან დამადისკარდებინა რეალურად და შეტევა და ერთი გული. კი. აი შეტევა. აჰა. კაი. მე სიცოცხლე დამაკლო რამე? ახლა არაფერი ხო? კენტი კარტები თუ აქვს? უკვე აღარ ეს დავადის ქართა. მაშინ აღარ აქტერ აღარ ეს ეს. აკლებ სხვას. 1 2 3 4 ფული მაქვს. და 1 შეტევა. ანუ სულ მაქვს 8 ფული და 1 შეტევა კიდე. აი საფერ გამოვიდა სახეი რო? არა. მაშინ არტურ ვიზლი გჭირდება. ან ნოქსი გჭირდება. ნოქსის გჭირდება და არტურ. მე აღარ უკვე. იმდენი რაღაც. ანუ გჭირდება მეორე. იმდენი. მოდი ნოქს ავიღებ რამე. კი ბატონო. იმიტომ რომ ამას ვერ ვინარჩუნებ მე. ხო ვერ ვინარჩუნებ. თან ცუდროს მოვიდა მაგ. აბა. ეს კატავარდი ფაუსი იყო. ამოვიდა არაბელა ფიგი. Anyone heroes gain 1 coin if you discard this gain 1 coin and 2 hearts. Discard it upo kirchonia is tema. Აჰა. გამიხსენე, მოიწმეთ. აი სენი რა შევასრულე ახლა. ვიყიდე. კი ვიყიდე. შეგილია. მაგას მე ვიყიდე. შეგილია აქ ჩამოხვიდა და ეს აი. ჩამოვალ, ჩამოვალ. მაგას მე რე ანუ შეგილია ევე და აბენიშო და ყველა მაიღოს კარტი. კი ბატონო, არა, ცოტი იდეა. Play two items-იც გავაკეთე, იმიტომ რომ დათან შენები მქონდა ხელში და ვითამაშე. მაშინ აქედან შეგვიძლია ჩამოვიდეთ დისკარდი გააკეთე? კი. აქედან მაშინ აქეთას. მოჭა დაბენშე. მეგედი ორია კიდე. ასეთი არაფერი არა. და აგერ მაგას რატო რატო შვები ეს ჩამოდიდე და დაბენშე. კიდე და. მაშინ აქეთ გამოვიდე. რა დავაბენშე? ის დაბენშე. ჯერ არაფერი არ მიქნა. ესეც. შეგიძლია ლოკაცია მოაძრო დაბენშებით. ვсё, დავასრულეთ ხო მაგეთი? დახირვა არ გაიკეთებია, რეზოლა მოხდარა. ოკეი, всё. ოკეი. ესე იგი choose one all heroes gain one coin and one heart or banish this card then remove one token from location. მოდი მოვაძროთ ლოკაცია. ლოკაცია მოვაძროთ და ჩემი ძალით აღარ მექნება, იმიტომ რომ ერთხელ არა, არ მომიძვრია. არაფერ მომიძვრია შენ. ამიტომ ძალა ესა შეტევას ვიღებ და მოუკლავ დეთითერს. ნუ მაშინ კიდე ერთ ლოკაცია მოვაძროთ და დავიხილოთ უყვალა ერთით. აჰა. ანუ ერთი შეტევა შენ აიღე ჯაბუკი. აი ბატონო. ძალიან მაწყობა ეხლა ეგამბარო. შემდეგი შემიძლია რომ არა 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 და კარტები ავიღოთ კიდე ერთი შემიძლია, მაგრამ მინდა მაწყობ მე რა გავაკეთებ ამას. ანუ იქნება ავიდეთ ფულები. ხო, ანუ შეიძლება ახვიდე? მაშინ ავიღოთ ყველა თითო კარტი. ავიღოთ ყველა თითო კარტი. ალო ჰამორა კიდე ერთი ფული. ანუ მე რამდენი დამჩაწეღან? 7 ვიყიდ. 7 გადაიხადე. 7 გადაიხადე და 8 მქონდა. ანუ ერთი დამჩარიალურად არაფერი არ. ანუ არა არა. დადიდია ის. ნოქსი არა, ნოქსი ვიყიდე 6-ში. ჰაუს დაი. კამახლები სახეს. მაგრამ რომელი მინდა? შეყოლება თქვი. ეგრე სად არის? ეს უნდა ამოტრიალდეს. ამოატრიალე. კი, კი, დასო. ჰანჯი.
which means each time more Smordre or any other villain is revealed, all heroes banish the top card of their deck. Eha, ამის გამო more Smordre or magad guqraos, აი ხასიცოცხლეს ყველაფერს. და მერე ფაჯი უნდა მოკლათ უეჭველი. ყველა კარგავთ? კი. ყველა კარგავთ ეს როსკას. Mere active hero ვერ ვითამაშე potion ingredients, ვერ შევაგროვ potion ingredients, კარგად იყავ ფლამინდა, მაგრამ ლოკაცია უნდა დავამატოთ კიდე ერთი. Active hero კარდავს მარტო ერთი სიცოცხლე? კი, მე მაქვს ერთი კენტი ღირებულების კარტი ხელში და დაიკლავს სიცოცხლე 10. რავი, ალბათ 10-იან, ხო. არა, მე დავიკელი უკან. კაი. დავიწყოთ ახლა ეს ერთი შეტევა. ადიცემულ დეთითერს. არა, მე მამა მიშებინეთ რამე რა. არა, შეჯერობით. ამ და ეს იყოს ხო? ესე იგი, ეხლა ერთი ლოკაციის მოძრობა. და ჩემგან შეტევა. ამ შენგან შეტევა და ორი შეტევა აღეს ხო? ერთი შენ. ერთი შენ. ანუ შენგან აღეს შეტევა მე და ორი შეტევა. ისედაც. აი, ორი დავიხილე. ხო. ეხა რახან დავიხილე შემიძლია რომ if you gain heart ეს გავაკეთე და სამგრებული მეკარტი თუ ისამაში ან უფრო ნაკლებიანი სხვა მოთამაშე შეუძლია გაიმეროს იგივე ეფექტი აგე ვითამაშე ეს ხო ითამაშე ეს სამგრებულებიანი და ფანაკრებისაა აა ორლეს მეთქი ორ მოდიში აა დაანო უფასო კარტი ალოჰამორა ითამაშე If you gain heart and play a three or less card any other card. ხომარა მაგი ერთ უნდა გაკეთეს ან როგორ ვთქვი მე. რა და კაცო? იმიტომ რომ აბა რა ეფექტს იღებს. ხა შე რა ეფექტს იღებს. ანუ კიდე მოიმატებს ის ცხრეს ანუ. Any other hero gains the effect again. ანუ კარტი უნდა ვითამაშო ისეთი რომელიც სიცოცხლეს მოგაკეთებს და სამგან ნაკლები რომელიც. მე მეკითხება რა მეკეთე. ეგეთი აფერა მაგაში. მოკლედ, პროფესი თამაშობ, პროფესიონალ თამაშობ რემბერას, ვადისკარდებ და ვიღებ ორ ფულს. და იქნება მოძებნო მანდ. ეცადები მეცავირო ფული. აა, მერე აქვიდან ვიძებ კარტს, რომელიც ავსია დეტენშენებით. ამას რა კარგი ის ქონია, ეს ნახეთ ფუტიში, თქვენ და რა აწერია ასეთებს. ანუ სტანზე ნუ გადაყრიო შეგროვებულებსო. შენ საძარია, შენ საძარი. მაგ შენ სასა მაგნაა. აზე ხა, რა მაგარია? აა მე შემილია, ეხლა ავიღო შეგროვებულ ფულებს და შეკეთე. ჭირდება? მე მჭირდება რომ ფული ავიღო აქედან. არ იქნება და ურიგო. ხო არ არის, ყველა ვერ მოგცემ, მაგრამ მე მჭირდება ყველა ვარიანტში. აა 7-ზე ხარ, აგინა. ამით ფულს ვიღებ, როცა 10-ში მოვამდებო რა. ოკეი, მაშინ აგე ტრევორს ავიღებ, ტრევორს ვითამაშებ, დავიხილე 2-ით და შენ შეიძლება და შესაბამისად ესაც შესრულდა. მაგას ვაკეთებ. აა, გავაკეთე. მაგით გავაკეთე, მაგრამ ბო. კაი, მიჭი ხარ შენ. აა, მე ვითამაშე 1 2 3 4 5 ფული და შემილია დავაბედიშო ეს და გავაგრო ნებისმიერ კამათელი. For what? კიდაც. კამათელი შეიძლება რა მეშია. ასვაკეთებ კამათლით. არაფერს განსაკუთრებულ. კარტები შეგა დაკავებს ორი. ნებისმიერი ნიშნავს რომ ის არის. აა, მაშინ ლურჯი კამათელი მოგეცით. მაგრამ დავაბედიშო ეს? დავაბედიშო. ფეთრი შეიძლება? არა, ჰაუსტაი. ლურჯი რატო? ვიდრე კამათლები კარტის აღება. მეტი კარტი აქვს ლურჯს. ხო. აა, იმას თეთრი ორი კარტის აღება აქვს. ხო, მაგრამ ფეთრი არ შეიძლება. აა. იეი. რა ვეღარ გაკეთე. ფელი ალოჰამორა ავიღე. სამაგიეროდ მე ნახე რა ავიღე, ჩოჩენგი ავიღე. შენი საყვარელი ჩოჩენგი. სამკარს ვიღებ. და საგორებ. და კიდე რომ შევაღებ და ერთ ორ ზვადის კარდებ. ეჭვიანობას ვიწყებ მე. და ორ ზვადის კარდებ, ამის უფროთებს კარგავ. ამით ორ ზვადის კარდებ. ნა, რა გამოწეს. და ორ ზვადის კარგავ. ეს ისე ვითამაში. და კიდე გამოცხადე თავო. კიდე კარტები აიღე თუ ყველა. აღარაა კარტები. აა ეხლა შემიძლია 10-ზე დავხვალ დავხილე 10 დაიხილე 3-ით. იეი. და მაქვს 8 ფული. აა 8 ფულით მაქსიმუმ მე ავარ. ის ეხლა დაწყობს. ვიზლი. არა, არა, ვიზლი, ევანეს. ფანიში, ბოდიში. გასლაბარავო, რა ვიზლი. ეხლა შესულა. ვერაფერს ვაკეთებ მე. დესენდო. აა ის არის. 6 ფული გადავიხადე ამაში და დამთავრდა ჩემი სვლა და 1 ფული ამას. ფაჯი, ფაჯა და გავიძლეთ ჩასაკლავია ფაჯი. დაამპალი მაგრამ.
ქუჩიდან მოსმოდე. ზედა კარტკვა ბენიშებიებს ბლაინდზე და ცუდია ძალიან. შეიძლება ძალიან ცუდი რაღაცა დავაბენიშო. ბომბარდა. არავის შოს. როგორ არა, დეტენშენია. ერთი ძალია მარტო. მაშინ დაჩი, ხო ვერ არ ვერ. რაღა მე. ხო ვერ იღებს შენია პირველი და. მე ჩემი რატო ეს მაშინ რაგისი. რაგისია მაშინ. აი ეს. ხელში აი. ხელში. აი დაი. რატო რა ხდება? ბომბარდა. შენ გამოვიდა ბომბარდა. დაქი ვერ. დაქაც. აა. ბომბა, ბომბა, ბომბა. ეს ამის შობა კენტი კარტის კენტრირებულის კარტები რამდენი გაქვს ხელში? 1 შენ არა. შენ არა. მე დავიკლებ. არა, არა, შენ დაიკელი. აგერ 8-ის 9-ზე არა. შენ დაიკელი. აგერ ბატონო. ესე იგი რა ბოროტი აქ ვე არ შემაწირინა ქმრის გამო თავი გადავირიე. აჰა. შენი და რაც კი დავადროულე, იმენა სუ ისენი ამოვიდა. ტენშენი. ნახე. ზედიზე სამი ტენშენი. პირველი კი ეს. ვიღებ. ამას ჯერ დავაგორებ თეთრ გამათელს. გრიფინდორის გამათელს. გრიფინდორის გამათელს. ეგ არა, რა. ყველა ვიღებთ კარტს. კარტები თუდია. რა იყო ორიანი გაგეგორებინე და ორ-ორ კარტს ავიღებდით. ო. აა. გვარიც. აღვი არ ახარა. რა? არა, ფეარი თამაში. კარტი რო აიღებ, დახირვა უნდა ვიღაცას. ეხლა დრო კარდი გავაკეთე. დაჩის დავხილავ. აქს, აი ხო ლოკაციის მოძრობას დავადის კარდები. და კიდე აა სპელი აღარ. და ერთხელ ალჰამორას მივაყოლებ. ყველა დრო კარდი გავაკეთე და ერთი ფული აიღეთ. ხუთს მოხსენ. მე მგონი თალი დაკი ხარში დამაკავა მე აიღეთ. არა. დრო კარდი გავაკეთე. ამას დავადის კარდი და კიდე ორ ფულს ავიღებ. ადი ხა. ეს არა სულ. მაგისტრის მომაკლებია თავი და მაგისტრის მომსგენი? სამი ფულის გამო. ხო, და უკრა 4. გადაგვდგი. 4 და შენი ვიღე, ეს დავადინე. 8 ფულს ვიღე პირველ შვაზე. ეს რო ჩემი იყოს. აი, რა დადეს კარდების ამბავი. და ჩემი იყო და არა, შენი ბოდიში. მაგრამ ჩემი იყო. საჩებოა ეგ. არა, და სა შენი. სამი ფული. 6 ფული მოაგროვე ძლივ წამეებით. აგარი საშენოა კი? აა ორი წელი დრო კარდი გავაკეთო ამთი? ერთი ამთი? თეთრია, თეთრია, თეთრი. ერთი წელი დრო კარდი გავაკეთო? აზრი? ლუჯით. მე გამაკეთები, იქნება მომივიდეს რა. ბლოკში. ჯერ ფაჯი მოვკლათ. იბოთო. ერთი ფული ფაჯის. აა, დამჭა. 5 ფული რომელი წუდის 4-ს. აჰა. შემდეგ დაჩის სვლამდე ვერ მოგდება ფაჯი, წარმოგედგენია? წარმოგედგენია. რამდენი გაქვს? 5. 5? წაცახში. დავაცხე. ერთი დაძე, ერთი დაძე, ერთი დაძე. დაადო უკვე. და წავიდა 4. ეხა ესენი ნახა. ეს გაქვს უეჭველი. ორი აიტემი კი ბატონო. ეს ჩადი. ერთი ეს არა მუშავდა. არა. ეს კარტი გავაკეთე რამდენი წინდა? კი, ეგორია მარტო. მეტია. უყიდულო ფერებს. არა, ჩადი ვარ. არა, მომენტი მას ვიდულობ რა ხე? ხო, რა. რითი ყიდულა, ვერ ყიდულა. აა. აა, კი. ყიდა გადავყარე. ჯერ ყიდა გადავყარე. ანუ ჩახვედი. აა, ბენიშზე. ეს და ჩახვედი ეს. ასე. და აიღე? აი ესა. მე დავაკეთე, მე დავაკეთე, მე დავაკეთე. დავით. შო. ოკეი. ახლა რო ამომიდეს. უნდა ნახოთ თუ ყველა პარტი თუ არის არაღირებულებიანი. ვადის კარდებს და ვიკრებ ერთ ცოცხლებს. რა თქმა უნდა არაღირებულებიანი. ავტომატურ ათეკია? აკრომანტულა ეთაქ. იეს. ბატონო. შემდეგ დაჩი. ის ცოცხლი დავიკლო ხო? კი. შემდეგ კენტი ღირებულების კარტი თუ გაქვს ხელში? ვაფშე არ მაქვს ღირებულებიანი კარტი ხელში ამდენ. რა კარგია. ითამაში. ანუ რამდენი ფული აქვს ხო წამოგვიგენია? ბევრი არა. 3. არა, ხა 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 5.
მე ვაბენიშებ ამ კარტს. Deda ჩემს ვაძლევ ორ ფულს, ვაძლევ ორ სიცოცხლეს და მამა ჩემსაც ვაძლევ ორ ფულს და ორ სიცოცხლეს. გაიხარ, მადლობთ. აი რა შე. ანუ შენ დესენდოსი იყიდე, ანუ სავარაუდოდ. დესენდოსი იყიდე. ხო. და ერთი ფული ფაჭს. და ერთი ფული ფაჭს. რატო ამეორებთ? კარგი. კაი, შემდეგ თათ. Okay, let's see. Caught at a DA meeting active hero and their neighbors. Each reveal the top card of their deck. And me, Shen da Dachi. Eli. Eli ar ari chemi. Shen ara. Discard it and lose 2 health. Ara Eli. Okay. Now, Samiani, Khutiani, Shudiani, Tomi, Kavi, Khashun. Ako Samiani, Mi, Kavi, As, Kula, Oli. Sva, Arts, Erti. Anu, Erti, Sotkoles, Kargaus, Dachi. Ne da, Vikler, Kvats. Shen da, Aha, Meri. Shemdeg, შეიძლება იყოს მისი კენტი კარტის გარდა. ხო და დაჩიმდა იყოს. რა პრობლემაა? ბოლოშია და იმიტომ. მე რა უშვის. არა ვარ ბოლოში. ანუ სხვა რაღაცას გვიცხოს. ყველაზე ბოლოს შენ ხარ ჩემს მერე. სკულაულით ერთი შეტევა. არა დისკარდე. რითი ვადისკარდე? ძალა არაგე. ძე. ა მე ფაიერბოლტით კიდევ ერთი შეტევა. ცოტა წინმაზეა რა. ანუ მე მაქვს ახლა 9 შეტევა, 9 ფული და 1 შეტევა. 9 ფული არა, 8 ფული გაქვს. 8 ფული მაქვს ხო მართალია? 8 ფული და 2 შეტევა. 2 შეტევა. 8 ფული აქაც. 8 მაქვს. კლავის შემთხვევაში მექნება მე 9. რო კლავდე მე რე იმ შემთხვევაში ავიღებ მე 9. არასწორად. ხო, არასწორად უდებს ეს ფული, არა. ანუ ზედმეტად ავიღე, იმიტომ რომ რომ მომეკლა იმ შემთხვევაში ავიღებდი, მაგრამ არ უკლავ. აჰა. აგერა ეს შოულებრივ შეტევას საერთოდ არ ვიყენებ. ფულს 7 ფულს ვინახავ, 1 ფულს ვადებ ფაჭს. კი ბატონო. და ახლა ვნახავ ის იმათ. კი ბატონო, შეტევა გადმოვაგდი აქეთ. აჰა. ეკვაიერი არ გამიკეთებია, აიტემი ვითამაშე ორი ნამდვილად. ჩამოვალ მაშინ. ესეთი არ გვაქვს საერთოდ და ჩამოვალ მაშინ ამას, ხო? აჰა. მეტი არაფერი არ შემისრულებია მე გონი საერთოდ. აჰა. და დავასრულე ჩემ. მაშინ ადი ხარ აფხაზზე. აა, ცედაკაც ნახულობთ ისევ თუ ღირებული, ანუ თქვენ რა, თუ ელაი არ არის? არ არის. ელაი არ არის. აუ, მე რატომ? შენ არ უნდა გინახე. ან მაღარ შენ. კენტი კარტი მაქვს, არა მაქვს კენტი. აა, კი მაქვს კენტი კარტი და ვიღაცა კარტი დაიგებს. კი ბატონო. მე რე ამითი მომიმატებ სიცოცხლეს და ვიღაცას ვისაზგენ მომიმატებ სიცოცხლეს ისევ თქვენ ვისაზგენებს მომიმატოს მე ვინმეს გავაკეთე ან შენი ხელში კი სამი კი კაც ერთი რა გიყოთ ახლა ერთი მე დავაბენიშო უეჭველი და ერთი დააბენიშებ მე მომესაც. დააბენიშებ რა სამი მიგავ. მე ვაბენიშებ ჩემი კარტებით მილი. შენ აგეუნებ. მე ვაბენიშებ რა ხეილი მე. შენ აგეუნებ. აღარ იქნება მე რა დარიგებაზე მაგრამ. ოკეი, გადააკეთე თათი. მე ყველას დაგავენიშებიერ. ყველას ოხარ. ხო, მოკლედ მე მეტი არაფერი მაქვს. მე არ მოკლედ. 2 აი ესა რა ქვია? ფული, ფული. და შემილია აიტემი დავადისკარდო. და ორიცოცხლე დავიკლო და ნახო კარტი რომელიც მინდა რომ ავიღო. და ეს იქნება 4 რეგულებიანი და ავიღებ მოდი ჩოჩენს ავიკავებ ხერში ეს აკამკ. მე დავიკავებ, ამ ეს აუჩეხავ. ჩოს კარეში არც ერთ ხელს არ თამაშობს. შემილი. ჩოს ვითამაშებ. ავიღებ 3 კარტს. ლოჯიკა მათელი მეც. და ორს დავადისკარდებ. დავადისკარდებ. მე ფული მაქვს 6. დავადისკარდებ ამას და ამას, კიდევ სიცოცხლეს დავკარგა, გავაგორებ კამათებს, მოიმატებ უკვე და მე სიცოცხლე, არა, ორი სიცოცხლე ჩემს ფაზაზე. მე არა. მე ლოკაცია მოვაზროთ ერთი. კიდე დავიხილე და ვсё. და შეტევა მეც. შეტევა ჩემგან. შეტევა აიღეთ, თქვენ ვარ, რა ვიცი, ვისაზგინეთ, და თემა და. მე მომეცით ერთი და ერთი დაჩის. შენს სულაზე არ დაგჭირდება მგონი შეტევა. ოკეი. რამდენი ფული დაგიკროდა? 7, 6?
6 ფული დამეკრობდა. 6 ფულად მე ვიყიდი აი მაგას, ხო. აა, არიყიდო ეს, იმას ვეღარადებ მერე. რა შევადებ? ფაჯს. აა, მაშინ არის რა მაშინ ვიყიდი. არა, 3 ან ეს. არიყიდე 3 ან. ოი ძერე. არა, ეს უცხო მე. ე, ორიანია მოვიდა. ჩამოვიდა 9-ზე. 9-ზე ჩამოვიდა. დი. 4-ი არ მიყიდია, 2 აიტემი ვითამაშე. აგერ. აცადე, ხო, აგერ. ჩამოვაგდე. დისკარდი გააკეთე. ეს აფეთქი ჩდება, ჩერდა იყოს ახლა და ვიღაცა შეასრულებს და მას იზამს. ეგრევე დააბენიშებს ჯობია და მას დაუჭირდება. არა, არ მომა. კი, კი, მომატა. 4-ი დაიკომა და დაიკომა იმატრია. აკ ეს შევავსოთ. და დანჩენზე მე ანუ ეს იდეაში თუ დაჭირდება ვიღაცა მე რე შეავსეთ რა. მე არ ვიღებ ყველა ახლა მაგას. Так, я ба შემდეგი და ხარცი. კრუციო! ეს ასე დაიკელი რა. შემდეგ. Relaxio. All heroes choose one. Discard an item or lose 2 heart. ან აიტემი და გაგეთო და ანუ ორი ფულს მოგაგეთო. მე დავადისკარდე items და ორი ფულს მივიღებ. აი დავადისკარდებ items. დავიკლებ ორ სიცოცხლეს, იმიტომ რომ ეს ამოს რო თუ ამას დაადისკარდებო. რადგან დავადისკარდე მოვიმატებ ერთ სიცოცხლეს და ერთ შეტევას ავიღებ. მე რემბერას დავადისკარდებ და ორი ფული ფულს ავიღებ. შეტევამ. ესე იგი ვერ გაიხარა და ახახა. შეტევამ და მაშინ ორი ფული გავაკეთე. მაგ შენ დადე. აი შეტევ. მადლობა. აი სამი ხელი, სამი კარტით მე თამაშობ ხელს. ვადისკარდე. რამშობა, 9 ფული მაინც. ვადისკარდე ორ ყალა. და ეს რეკომენდი არაა. ყველა მიიღეთ ფული. 9 ფული ხარ? ე, ხა კი ავალ. ყველა დაადროვეთ კარდი. დაადროვეთ კარდი. ახლა ავალ უკვე 10-ეც. ლეპრეკონების არგეშინია. აღარ არის და. ორი სიცოცხლის გინდათ. იმას მიიღე არ დაჭირდება. კიდე ერთ ფულს ავიღებ. აუ კიდე დავადროებია რა კარტი. კვიდიჩ ბრომიან, კვიდიჩ გიორი ხორის. არა. გავს. Yes. გაიხარა. ესე იგი. ძლივს ხო? ერთხელ აიც. შარტინო და შეტევა, ხო რა გაიშ. აა. გაიარა. ხო გამიხარდა რა იმუშა. რაღაცას რა ასრულებს მოუწონს. ეს გადავაგდე. აა მოიცადე. როგორც გამაკეთებია და დავავენიშე ბორდეთ ეჩე. მე სამიანი მომყიდეთ რა. და კრიჩკი არის. კრიჩკი. მე მე გაქვს დარჩენილი ფული რომ მას ფაშს დადო. ჩუ. მე მოგჩი. ესეც წავით. აა, შენ ფაშსაც კლავდე და თუმცა ვერ გავთვალეთ კარგად. ფაჩს მე ადამიანი შევინახე და იმიტომ აა შენ ხომ არა შენ ჩამოდევდე ისე შევინახე ჩემ მე არ დამიდი მაგრამ აა მე დამავეს და უბრალოდ თორე აა არ დაჭიკავს დაჭიკავს ხო ყველა ის დაჭიკავს ხო poison all heroes choose one discard an ally or lose two heart მე ვეჭერ მე ვეჭერ ally არ ყავს შესაძლოა დაიგეს ყველა მოსი დოს კენტრირებულებს კარტი დაჭი კენტრირებულების კარტი 0. არა, 0 კი არა, 2. ნო, 2 ცალი გაქვს. ხო, 3-იანი და 5-იანი. ანუ 2 სიცოცხლეს კარგავს ვინ? ჩვენ ახოთ ირაკლიაშვება. ჩვენ ახოთ ირაკლიაშვება. ირაკლი კარგი. ელაი ყავს. კი, მაშინ გადააგდე. შეგილია. მე რა დისკარდზე არაფერი გაქვს? ისეთი ელაი არ არის, რომ დისკარდზე რა მეშობოდეს? რა არის კაცო? 7. ეხლა ის გამო. ბაჩი სიმის მე ფორმის კიმჯერის გამო. ვითამაში. დაჭი ხარ. ამას ვთამაშობ. ერთ შეტევა. აუ, იმან მაგრა დაგხია რა, ამ კარტების ყიდვის ამბავმა რა. და ვაბენშებ ამას. ხოჩა. კონფუგიო და კონფუგიო. კონფრინგო. რედუქტო. რედუქტო და ახლა ფულს ვაბენშებ. და კიდე რასაკეთებ? თავარი რა აქვს? თავარი აქვს დააბენიშე კარტიო და თულს ფას დააბენიშებო. ყველა იღებს ერთ ფულსო. მომეცი ფული. ო, ფულის მისცემა რა, ცუდი. 9 ფულზე ისე ავედი ჩემს ლანდე. ამის დაბენიშებას აზრი არ აქვს, ამიტომ ერთი ფული.
და ერთ შეტევა, მე რა ვიცი. ანუ სულ ორი შეტევა გამოვიდა. ფული უნდა გამოგივიდა. მეც არ ჭირდება ახლა. შეტევა ერთი მივეცი. ორი ფული გამომევიდა. ისე რატო არა? ორივეს ერთად, ორივე ერთად რომ მოკლათ? მე რა ხედი ჩვენ? ორი გამო დავაბენიშოთ ფაჯის გამო? ა, ფაჯი რომ მოკლათ და მე ეს მოკლათ? ხო. რა თქვიდა რეკრუტერი ის არა გვაქვს? არა, შეხედე ორი სამი ერთად ამოვა ახალი მე. შენ შეგიძლია სკრინჯერი მოკლა და აჰო. სამია დარჩენილი. ფაჯი მოკლათ ახლა და არაფერს არ დავადოთ ხარ. ახალი ფაჯი მოკლათ. მე ეს სკრინჯერი მოკლათ და მე ნახე ახლა. არა, ეს სიცოცხლის დაგვაგრძელებს. არა, უშავს და ის სამაგეროდ რაღაცა შეიძლება ისეთი კარტი დაგვაბენიშებინოს, რომ ეს მოკდა. რაც ყოველას გვეუბნება. დროკარდი. ყველამ დროკარდი გავაკეთე. თითო? კი. აბა, ახლა. ყველა კიდე ალაჰუმურა 4 ფული. და 4 ფული გაშვები? 4 ფული ვამეორებ, ამას მე-5 ფულით ყიდულობ. რას? ამას? ზედმეტად მეორე მომეცი. ბატონო. ნუ მასი. 5 მარტო. ეს ლუმოსი იყიდა დაჩი. ლუმოსი იყიდა. აი ლუმოსი. ორჩი ხო? ახლა ესენი ვნახოთ. აკ იყოს შეიძლება ესენი მოდი რა? აი იყოს რა უნდა გააკეთო და ესი თამაში. ლუმოსი და რა ღირდა? 5. ხო, ნუ ეს ამუშავდა ესე. ნუ აი ნუ ეს იყიდა უეჭველი. აჰა. მეორეც play item-იც ქონდა. მაშინ ესეც იყიდა. აჰა, ორივე წაიღოს რა შეიძლება კონდეს და როცა მოვა, მაშინ დააბენიშოს ამ. ეხლა რა არის? რას აკეთებს დააბენიშებით? ლოკაციის მოძრაობა. ლოკაციას აძლევს. ეს შეიძლება გაუშვა ვაფშე. აი. შემოვიდა ახალი ვილენი. ვილენ კი არა, კრიჩერი. ივანეს. ივანეს კოცოვა. ერთი ჰირო ჩუზ 1, ტროლია. Lose to hurt or put a detention. და მაგარია და სასწაულია ბედა. ანუ ანუ არა, ვერა ირჩევა. ყველა ვარიანტი რომ არ არის დეტენშენი და მაგ კაი არა. ანუ არაგოგია იგივე. დემენტორი ქისია. დემენტორია თვითონ, დემენტორი 2000. მოგე ტროლი ხუია და დავანებოთ თავი ა. თავი იდენტობა შეუნარჩუნა ადამიანს. Hand of glory. Machine one. Which means action hero loses one. მერე და ერთი ლოკაციაა მე. აი, მაგი მომწოს. იეი. სამიანი. და კარგი ორი სიცოცხლეიანი მაქვს. და კარგი ორი. და კარგი ორი სიცოცხლე. ორი სიცოცხლე დავკარგე. ეს დავკარგეთ ყველა. ეს დავკარგე. ამაიცა, არა, არა, ვილენი არ შემოსვლათ, ფრიჩერი შემოვიდა. აფის დავკარგე. ორი სიცოცხლე დავკარგე. In your face. In your no face. No face. In your no face. ესე იგი, მე gain ანუ nox თამაშობ და ერთი შეტევა მინდა. All heroes may banish a card in their hand or discard pile. Oh, შეგავი მაგას. მომაშორე. და ახლა მე მაქვს 11 ფული. შესაბამისად ყიდულობ 9 ფულის ინვენტარს, items. ხო? შესაბამისად ამას გადავაგდებ, დავამარცხებთ encounters ministers of magic-ში, რა ვიცი როგორც არის, მე ანუ fudge scrimgers და thicknesses ვამარცხებთ, კომბოს ამარცხებთ. მერე once per game you may discard this then all heroes gain 2 coins. ანუ ახლავე დავადისკარდებ და რაღაც ველოდო ამ ფულზე. აქედან 9 ხო გადავდე? კი ბატონო. 2 4 6. მე ახლა რა დისკარდებ შე რახეირი. ყველა აიღებს 2. მე რე რახეირი. მე შევინახავ. ა, კაი. ყველა დანარჩენი 2 აიღებს და მე მექნება 4. კი ბატონო. შენახული. კი ბატონო. შემდეგ მე ეხა გადავწყვიტოთ გვიღირს თუ არა მოკლა ამათი. შემდეგი რა არის? If the active hero has 4 more spells in hand, remove one. არაფერი განსაკუთრებული რა. განსაკუთრებული ხო, მაგრამ ანუ რა უნდა ვქნათ ეს ხო? 3 კენტრირებულებია, ბარათ უნდა ითამაშოთ. ვაფშე დავიკიდოთ 6 შეგვიძლია რა. აქ რამდენია დარჩენილი? 2? კი. დაფეთერი მოკლა. შეგიძლია მოკლა ერთ დაფეთერს. რა თქვინდა, დაფეთერს მოკლა მითხარი აღონ? არა, კითხულობ. არ მომობ რა გადავწყვეტ. არ უნდა მოკლა დაფეთერი, ეს უნდა ამას უნდა დაადოს სიცოცხლეები, რაც შეიძლება მეორე. და იმას შეუტიოთ მაშინ და ყველა ერთად თქვენ. ყველა ერთად მოკლათ, მე მგონი ჯობია. არა. ყველა ერთად რატო? აა, ერთი მოკლა. ერთი მოკლა.
ერთი შემოვა. ერთი შემოვა. მე მოკვათ ყველა ერთად და მე ისე. ეს მოკვათ თუ ეს მოკვათ მაშინ. ეხა უბრალოდ ამას დააკეთე. დესიცერი მოკალი. არ მოკლა. თვითონ სიცოცხლეს მოვიმატებთ და ისიც მოძრობა. კი ბატონო, კარგი. დესიცერი მოკალი. ხო. ის ვერ გავყალებს ბერს ვერ აფერს, იმიტომ რომ კატები ვერ ვიყიდეთ ფაქტიურად რა. ეს წავა. ანუ მოვიმატო თვითონ სიცოცხლე და ლოკაცია მოძრო. შესაბამისად, ჩემგან კიდე თვითონ შეტევა თქვენ. მადლობთ. აა, მასაათი, მაგრამ რაღაც ვიგვიდი, რაღაც მადლობა შეტევას. ახო, რა ვიცი. კი ბატონო, და სიცოცხლე არ მომიმატებია მე თქვენ? მე მოვიმატე. მე არა. და შემოვიდა ამბრიჯი. საზღარი ხარ. როგორც ისტორი. კრიფუთი. ნო. კრიმჯერი უნდა იყოს, ვილენი და გრიფუკი უნდა იყოს, კაი ტიპი. და 6-იანი ღირებულების? აბა, draw 3 cards, then discard any 2 cards. For each item discarded this way, gain 2 coins. სიცხვილი შენ OP. Obliviate. All heroes choose one. Discard a spell or lose 2 heart. ჯერ მე უნდა დავიღო ფული. ფული გადაკარდო. Lose 2 heart. 4 სფელი არა მაქვს ხელში, აღარა მაქვს უბრალოდ. მაგის გამო ზუსტად, იმიტომ რომ გადავაგდე, კენტი ღირებულებია, კერტი კერტი კარტი მაქვს ხელში და ვინმე დაიკელი, თუმცა მეტი აქვს ისოს, დაჭი შე დაიკელი. დაიკელი. მე მოვიმატებ 3 სიცოცხლეს და რა შენ მოიმატე 3 სიცოცხლე. გააქვთ ტენშენები ხელში ვინმე ეს? დიახ. კენგონი. არა. კი. 2. გადააგდე 1 შენ და 1 შენ. მე არა მაქვს. და 2 ფული. სულ 5 ფული გამომივიდა. აღარ არის ძვირი, ხო? აღარ არის ძვირი. ვილენები აღარაფერი აღარ არის. მაგრამ სიცოცხლე გაყდება ძვირიანზე. არა უშვის. 4-იანზე ან მეტი ძვირი. არტური, არ ვიყიდოთ? მე 5 ფული მაქვს. ახლა შენ ივანს ივანესკო. ივანესკო ერთი მაქვს, რამდენი ივანესკო ვიყიდო? მეც დაგერე. სიკვდილა. Stupefy. დააკეთეთ სხვა. ხო. დაქს. ამბრიჯისგან. კი, კი. აი. დასრულე? დასრულე. ოპოგნიო, ყველა ნახოთ ზედა კარტი და თუ არის ერთი ანუ ღირებული კარტი თუ არის, გადავაგდოთ და ორი სიცოცხლე დავიკლოთ. აი, ღვალი თუ კიდე არ არის. ღირებული თუ არის? ხო. არ არის. ერთიან მეტი თუ ღირსო. არ ღირს. ოკეი. არა. პირველი ვითამაშე ფამ ჯანდაბას. რატო აკასო ჯანდაბა, კაი მონსტერს ხოქი ამაგე. როგორი? აა, ერთ ისე. თეთრი უნდა გააკრო. კინოში კლავს. არა, ლოკაცი. ჯობი, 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 ჯობი. მე ყველა მომასიო, ვიდეო ლოკაცია. დავადის კარდები 20 ლამას. ყველა დრო კარდი გააკეთეთ და ერთ ფული აიღეთ. დავადის კარდები ამ კარტს. ორში ცოცხლეს დავიკრებ და კიდე დროუს გავაკეთებ. და ვითამაშე ფამას. კაი მიჭი ხარშე. ამას დავადე ფამას. დაიკეთე 4 ფული გაქვს. ერთიც. შეტევა გაქვს კიდე. 4 ფული, 4 ფულა შეგეძლია ეს იყიდო. მაგრამ კიდე ცოცხლე დაგაკდება. აი, უშოს დავიკრებ. მანახა ეგრე არის. გაგორება. გაგორება, მეც ვერ იყიდე მაინც. კამათელი შეგეძლია ჰაუს დაიგააკრო. ხო, ბატონო. ამოვიდა ფოქსი. დაასრულე, ხო? სული შენ ქონდა, საბაზისოები, ხო? შემდეგი, დემენტორს ქისი, ორი სიცოცხლე აკლდება დაჩის და დანარჩენს ყველას თითო-თითო. თითო-თითო. დაჩი ითამაშე. კაი, მე ვითამაშებ. მე სამისფერი. სამისფერი ხელში არა მაქვს. სამისფერი არა, მაგრამ 4 სფერი არ უნდა ქონდეს. 4 ან მეტი არა მაქვს. ამის გამო არა გოთხის არ ერთი. ამის გამო დავიკერი და იმის გამო არც ერთი არ ეკრებ ციცოცხლეს. ოკეი, ანუ 3 ან 5 შუდენი არ გაქვს ხელში. 3 ფული, 1 შეტევა, სუსალბაძიოსონდე. 3 ფულად ვერაფერს ვერ შეგვიძლია. 6 ფული მაქვს, 6. აა, მაშინ 6 ფულად შეგიძლია სტუპეფაი იყიდო, არტურ ვიზლი იყიდო, გრიფუკი იყიდო, ოქსი იყიდო, ფოკ რაც გინდა თქვი? ოღონდ თქვი. ოღონდ თქვი. აი, აი, ეს ტუფი ფაქტიკოს. და ამეთი ერთი შეტევა. ხო, მაგა გავიგეთ. და ამას
ამიტი კიდე ერთი შეტევა. ამას ვამეორებ და კიდე ერთი შეტევა. სამი შეტევა. სამი შეტევა და 7 ფული. 7 ფული მაინც არ ფაში გჭირდება და სტუპიფაი გინდა ერთი შეტევა ზმის მოძრობა. რა ქვია ამას ლოკაციის და კიდე დრო კარდი. მომეც. ნოქსი აბა აღარაფერში აღარ ჭირდება. ექსპექტო პატრონო. კარგი, თათი შენთვისაც დემონტორის გისი. მომეც სამი შეტევა დაადე? დავადე. მაშინ ყველა მოიმეს ძორში ხოლე. ანუ ახლა მომიმატებს ამაში. აკეი ამონტონს. და მე დავიკელი ისევ ერთი. ის ამბავს რომ ან სიცოცხლე დაიკელიო ან დეტენშენია. შესაბამისად რადგან არ არის დეტენშენი, ვიიკლებ ორ სიცოცხლეს ხواس. ნამდვილად. და ამას უნდა რომ ხელში მე ფელები მეკავოს და მიზამს რაღაცას ხო თქო? 4 თუ გიჭირავს. 4 თუ გიჭირავს, დაიხილები უბრალოდ. არც ერთი ფელი არ მიჭირავს. ჰერმაინის წინააღმდეგ არის ეგ. ოკეი, სამიანი. არა, ორი სამი ორიანი მიკავია ხელში. სამი ორიანი თუ გიკავია, რაგია, ითამაშო. აი, თამაშობ ახლა. Anyone hero gains one. აი, ეს ჩემაც ოდე. ლოკაციები რა მოსულა ვაფშე. აბა. ვაფშე. და ანდა შეგედები ამ მომივიდა. აი. დითნი თორ სიცოცხლეს ვიმატებ. აჰა. Anyone hero draws a card. შეტევები ვის აქვს უფრო კარტებში? მე მაქვს ერთი შეტევა მხოლოდ. იქ. მოსალოდნელ კარტებში. ო, 2 3. არაფერი წაჟერ. ქოლე სულ ჯამში. მე თვითონამდე კარტა. მე ორი შემიძლია. ძიოცო, კარგი დეტენშენია. მე მე დეტენშენი აღარ მაქვს არც ზექში. ერთი შეტევა. ჩემგან ამბრიჯს. და ახლა უნდა ავირჩიო ან ერთი ფული აიღოს ვინმე. ან მე. მოდი, არ მინდა მე ფული ერთი, სხვა მაიღოს რომელიმე ვისაც გჭირდება ფული და მე ხუთ ფულად ვიყიდი ამას. ექსპერტო პატრონო. ფული უნდა ვინმე ეს? არა. თათი ვისაც და ფულს? აიღე შენ. Monster Book of Monsters. Crucio. 1. Howlerები. Active hero and then neighbors each choose one. Lose 3 heart or discard all items in their hand. მე არ მე დავიკლებ 3 ციცოცხლეს, მაგრამ cloak-ი მაქვს და დავიკლებ 1 ციცოცხლეს. მე დავადისკარდებ შვენიბრად და 2 ფულს ავიღებ. მე დავადისკარდებ და 2 ფულს დავიკლებ. ერთი შენ და მეორეც. ხო, ჩახშე. ამით კიდე 2 ფულს დავიკელი. და დაისწანები. და 4 სპელი მაქვს და ყველა დაიხილა თვითონ. ოღონდ 4 სპელი თუ გაქვს, ის ამუშავდა და მაგიტო და სამი მომერე სიცოცხლე შენ მეგობარო. მადლობთ. და 4 ფული. 6 ფული სულ. შეგიძლიათ 6 იყიდე შენ საყვარელი. აუშ, ჩემი საყვარელი არა, მაგრამ. ნუ, შენთვის ყველა ვანიში ხო არის საყვარელი? კი. ფასახა. მაგას ვერ გავეცე. как დასრულდა ეს ხელი? ჩემი თუ დამთავრდა. შემდეგი. იმპერიო აირჩიე შენ ვინმე ვისაც ორი ციცხლი გინდა რომ დააკლო. შენ. არა, ხო, ირაკლი უნდა აირჩიოს. დააკელი მამა ჩემს. მამა ჩემს და რაღაც მოიყვანა ზედაც. ხო დააკელი. აი დავიკლებ მე არ უნდა ამდენი ფიქრი. დაიკელი შენ. ახლა დაიკელი შენ სამი ციცხლე. ახალი არ შემოდის. როგორ არა, ამას არ შემოდის. ამას ახალი არ შემოდის. დამატებით არ შემოდის. მე მატებ. შენი მაგას რა ჩუბია, თორე დაჩი თუდა და არის შემდეგი რა იცოდეს. ეხლა დავანის კარტა ის ორი ცალი კარტი. დაჩი რა ყველა საკდება სამი სიცოცხლე. უი, ол არის ხო? თითო მე სამი კარტა. ოველმა აიღეთ კარტი და ფული, ფულს მოგცემ. თუ არ მომიმატებს სიცოცხლეს, ყველაფერს დავკარგავ. მომიმატებს სიცოცხლეს. ვიღაცა მოკდება ახლა. და მე არ დავკარგავ. მე შემიძლია და დრო კარტი გავაკეთე. არ ფულს არ დავკარგავ. კიდე ერთი დავადის კარტი და კიდე დრო ვაურე. ნუ გეშინიალე ლოკაციას ვაზრობ მე ჩემს ზაზე. ლოკაცია არა, არა, რა საზრო. თენა ჩემ თუ დაამატებს ორი ფული გადავაგდე და კიდე ორი ცოცხლე მოვიმატე. ჩემს გარდა ყველა თუ დაისწარებით სამ ლოკაციას მოვაზრობ. აი და შენ ხუთი ფულით ეს ვინ არის? აი ამაკი ფულში. კი, ორი ოჰიროს გვინ ორი სიცოცხლე. ეს ჰილერია თქვენი ჰილერი თამდეიც გინდა. ეს უცია წერი. Any two hero can banish a card in their hand. მე არა.
Всё? Окей, да, это всё сходно, когда им там паликалис гамо. И вот он. Магис гамо места магается. Шен амис гамо лайкало, сёс. Трулис гамо. Ра შემთხვევაში? Ყველა შემთხვევაში. Ой, он тут один ещё. А, вот, бесчувственный. Ага. Ага. Всё, хо? Кенте карты какой-то, хорошо. Кенте. А. Карги, дачис, шен дачис, вице дачемоудис. ყველა კარგავს ამ სიცოცხლეს. Гу гу гу. დავისთანე. Ранг, рунг. მე ორი დავიკენე ტროლის გამო კიდე დავისთანე. ой, არ კარგავ მე სამ სიცოცხლეს, კარგად იყავით. ორი არის, დაიმე რა შე დავისთანე. კარგი, ერთი სიცოცხლე დავიკელი მარტო. მოიცა, ამებს ვაგდე. რა კაი დროს მაქვს კლოუკი ხე? ამას გადავაგდე. ერთ შეტევა და ლოკაცია მოაძრე და დრო კარდი. yes. იე ლოკაცია მოაძრე და სიცოცხლე ისინი შეტევები და არიგეთ თუ შეიძლება ჩემთან და დაჩისთან. კიდევ აძრობ ლოკაცია 300 ვაბენიშებ და მოძრა. ჩახდედი კომა. კიდევ აძრობ, არა აღარა. აღარ აძრობ. მინუსებში გადავედა. კრედიტი აიღო. ორი ფული. მაგის გამო კინგზე დავადის კარდი არის. რო არ იყო ისა? ორი ფული ერთ შეტევა. შეტევაც ხუნდა. ორი ფული ერთ შეტევა და კიდე ყველა იღებს ერთ ფულს და არა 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 კიდე არა მაშინ დააბენიშო მაგარი არა ოჰიროს გეი პირდაპირ უწერია ოჰიროს ბენიშ არა ოჰიროს გეი ერთი ის და ერთი ის ერთი ფული ერთი გული ოახო ახო და ერთი შეტევა სამ ფული და ერთ შეტევა სამ ფულადორებს ვაკიდულო ერთ შეტევა დაადი ამ დროს ამბრიჯს ეღო სულინა აჰა დამთავრდა შემიძლია ვითამაშო? გამარჯობა, განსოლე, კარგად იყავი, ერთი სიცოცხლე დამაგდა მხოლოდ. შემდეგი. გააგორე კამათელი. Air Slytherin, მომეცით კამათელი. Slytherin. კარტი გადააგდეთ უყოლე. მაგარი ხარ. გადავაგდე და ორი ფული აღარ. არა, ბიჭოს. მე გადავაგდებ. ხო და თქვენ კიდე მე ერთ კარც ავიღებ და კიდე ერთ მაიღეთ რომელიმე ერთი კარტი. და კიდე შენ აიღებ ერთ სიცოცხლეს და ერთ შეტევას. ე კი. მე ორი კარტი მაქვს, თუ ამაღებ ერთ კარტს არის. აიღე კარტი, აიღე. ამ კიდე ერთი სიცოცხლე მე და ერთი შეტევა მომეც კიდე. აგი. ხო დასრულდა ამის პარტაში. ახლა ის მაკლებს ორ სიცოცხლეს? ხო, ოთხი სპელი გაქვს ხელში? კე. პუმ პუმ პუმ. აა ეს არ ის არ მაკლებს სიცოცხლეს. აა საერთოდ არ მაკლებს. ერთს მაკლებს მარტო. დე. კლოუკი მაკლებს. სამი კარტი ხო არ არის ისეთი რომელიც კენტია. ნოპ. საბაზისო კარტები მაქვს და ერთი ნოქსი. ვირა ხო ხონდა სამი განდი კარტი თუ არ ხონდა? სამი ლუცი მქონდა, ორი ორი, სამი ორიანი მქონდა. არა, ახლა კენტებს უნდა. 1 2 3 4 5 ფული და ერთი შეტევა და შეგიძლიათ დაディスკარდოთ ხელიდან ან ვიდან ერთი კარტი. დისკარდ ფაილიდან შემიძლია როგორ? დააბენიშოთ. დააბენიშოთ. ნოქსი მაქვს, ნოქსი. დააბენიშოთ. შენ ერთი შეტევა დავაკეთე. ორი შეტევა. სულ მაქვს 7 ფული. დასაბენიშები ხოლმე ფერი მაგრამ ფერი რომელია? ხელიდან ჩემილია? აა ხელიდან ან დისკარდ ფაილიდან? yes. ამას დავაბენიშები. You are good girl. I know, I know. I know. რომელი ხა ახლა მე მგონი ჩვენ ფულებზე მეტად გჭირდება კენტის ისინი, ხო? ხო და მაგას ამას ავიღებ მე. კენტები რა გინდა? აა იმის მოსახსნა. და ესო არ მომაწყეთ ხო შეიძლება? ვერ მოიგეთ ეს ვერ დავარტავ ხოლმე. უი, გასა. ეს ორი უნდა ამორს ვინარჩუნებ. დათი ასე ძუსა დაიგერ. Try no. Priori incantantemo. Choose a spell you have played this turn you may copy the effect of that spell. Кай кайпия ესან. Imperio. Და შეიძლება შევიღოთ. Кайა ეს. ორი სულს და მაგდება. კენტი კარტი მაქვს ერთი. დაჩი დაიწყე, დაიგერ ეს ეს. აი მე ჯაბუკი გადამარჩით. რა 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 გაჩი მე. ხა ერთი ჩოყავს არის. ჩო არის ყოლი ფერი მანდ.
აგურავე და იყავი შო. სერიოზულ კარტები მაქვს. ორი არახმარო დავადის კარტი. ხელიდან შეგიძლია ორი კარტი ერთ თითო ანუ ორ მოთამაშეს შეუძლია თითოეულ კარტი დაადეს კარტა და აქეიოს და აბენიშოს. მე არა. არა, მე არაფერი. არაფერი არა გა? აллоჰა მურეს რა, დავადეს რა. არა, პრობლემა, რაც არგინა. აბა, ელაის ფორდა მომე. აა, კიდე ერთი შედევა. რომელიც არაფერს არ მაძებს ამ ტუჩში. და აა, მოჩი კარტი უნდა გავაკეთო. კარტები აიღე თუ ყველამ. ოკეი, გაიხარე, ეგ როგორ მინდა და? ორი შედევა დავკარგე და ორი სამ შედევა ავიღე. მე ვერ მომიმატე ხო არაფერი. ახლა ვიზამ ყველაფერს. რატო გენი მაგის არის? სამ შედევა რა გინდოდა? Ну, 1 2 მესამე ვიღას. ეს მინდა 6-ია, ხო? Хм. არ დაადებს და არ გამოიყენებს რა. აა, შეიძლება მოკლა და დაიხილოთ ვიღაც ვიღაცეებს. არა, ხო, მაგრამ მე იმას ვერ მაშობე ჭაბო. ჯერჯერობით ვერ შევები. არა, არ მინდა რა, მერჩევნია და დავისთანო ვიდრე. ისე გუი ვითამაშე მე 3 კენტი. ხო, ჩახშე. კენტი, კენტი. სამკარჩ ვითამაშე. ეგ მე. მანდა და კიდე შე. ანუ რა შევეხო? შევეხო? არაფერი ლოკაციის მოძრავა შემილია. მაგრამ მოკალი და მე დავადამდამდილე. მოიცა, ჰა? რატო? კი, კი, კი. ამან ალბათ დაძნობდებით. არა, სამზე ვარ უკვე რა და ჯობია. რა დაძნობდებით? სიცოცხლე სამი შეწევის აღდროებას, რომ ყველა ერთად მოკლა. არა, არა, რა. ერთად მოკლა და ჯობია? ჰა, ბიჭო, ნახე, შეხედე, ორი სიცოცხლე მომატება. სიცოცხლე მომატება აიტემის კარტი და აიტემიდან აიტემისთან აიჭიძება. ეს რა, ეს მოკლა. რო კარტი აკრომენ მე? სკრინჯერი მოკლა რა. ეს ანუ სიცოცხლის მომატება მინდა ორი ნახეთ ან ორ სიცოცხლეს სიმატებთ ან დისკარდ ფაილი შეგიძლია დაიდოთ აქ ვიდა ეგეთი ამბრიჯი ეს ერთი სიცოცხლის სიმატებთ ყველა და შეგიძლია დააბენიშოთ დისკარდიდან რა გინდათ ის ეს ორი და ერთი ფული და ორი სიცოცხლე არის ეს ამბრიჯი მაშინ მეტად დისკარდ ფაილი არ გვაქვს მე დაირეგეს კი ბატონო ამბრიჯი მომკანი მაშინ ეს მეორე რა მეორეს მაგას მოკლა ყველა მოიმატეთ ერთი ფული და ორი არა ჩემს შემთხვევაში სამი სიცოცხლე. აი 1 2 3 4. სამი სიცოცხლე მოიმატოთ? ეს ხარჯობია იმას. ეს ხენი უკვე. არა, ეს. მაგი ვქრა თუ მაგი დარჩევა შეგიძლიათ 2-3-ზე კიდე მოიმატოთ. იმიტომ რომ ჩვენ დისკარდი არ გვაქვს. ოკეი, აგე. ისას გინდა მოიმატოთ სამი სიცოცხლე, ისას გინდა. ანუ ეს ჯობია ბენიშს აკეთებს დისკარდი, მე დისკარდი მაქვს კაცო. არ მაქვს წარმატება. ინიქით მე ამის ის არ მაქვს განმოდება არ მაქვს, იმიტომ რომ მე ისაა. სამჯერ გაიღე და შევ. ი მე ორს ავიღე. ხუთფულად მე ვიყიდი ნიმბუს და ჩემი თვა მორჩა. ამბოშმა გადააბენიშა ყველა ჩახელში სულ. ლუციუს შემოვიდა და შემდეგი კარტი არის ტარანტალეგრა აქტივ ჰირო კარგავს ერთ სიცოცხლეს. და ერთ მეც შედავს ვერადებ ვილენებს. აა ლორდი ვოლდემორტი გააგორებს მწვანე გამართელი. მწვანე გამართელი. ერთ მეც როგორ ვადებ. Sorry. Remove one from all villains. ვილენი არა თამაშია, რა რიმაგი ვილენი მაგი არის კრიჩერი. In your no no face. ორი სიოს დაიგელი? No no. ა? ორი სიოს დაიგელი. Там пали. Я там мере. Я мацობდა, შენ გაიხა, ჯიგარი ხარ. ეხა იქაში. Ну, мы дискарди карт. Карт. Ай, ამას დავადის карტი. Да? Да, დავად როულ карტს. კი ბატონო. Да мере, ჩვენ რო ანუ ორი არა და ფაიერბოლტი მეკავა ხელში. მე? შენ კიდე დაადის карტე. ლომი. რო კითხულობ ხოლმე, სულ. ხო, არ იკავიათ ბრომი ხელში, ახლა იგივე პირდაპირ დაადის карტე გაუშვი. ისეთი არაფერი. ვაბანიშებ ამას და ჰაუს დაის გავაგორებ ამას ახო ყველაზე მეტი. დრო ხარდი. კი. ყველა. ყველა დავიღე ერთი. ყველაზე უიღბრო ადამიანი რომელიც მერე მერე ალჰამურა ეს მეორე ფული. და ნახე. იქნება რა იცი რა. Dark card, dark. და მესამე ფული. Dark cards ივანჯი ნახე. და ხომ ნახე, მეც მანახე, მაგრამ იმიტომ რომ ჩემთვის რა. დადის კარტი. ფენდაი ახوار არის. აა, ამის თქმის უფლება არ მაქვს, ხო? ვაფშე დავა, შენ არ უნდა ნახულობდე, ასე უნდა აკეთებდე. წერია მაგ კარტში. აა, სერტუსემ რა. რივიელ წერია და არა კლოუ, სიკრეტლი ნახე. შოუ. სიკრეტლი. ხომ არა, იუ მეი წერია. ვაფშე ვაფშე. ბოროტი ვარ და ვაფშე ვაფშე არ უნდა აიღო. სერტუსები და. დიდი თავზე და მე რა თქვა?
Ara, ras, hauze. Ara, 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 ara. Discard, discard. Ik tu avada gadavra in adra efsektuzan bras. Ara. Randomi gaqs tkvi? Es minda. Minda gaia. Pul gadaixade da mabetsi. Chede var konia saertot? Qocha. მე ვარ ძლიერი ზოგადად. კი. ალასტორ მე დაიმოვდი. დამატე ლოკაცია დაიკეთე ყველა ცდილს და ეს ვერ შეშო. აჰა, მაინც დავანჩურო ზრუნ ლოკაციას. ყველა დაიკეთე ცდილს და წლე. გააგორე კამათელდაჩი. აჰ, უეჭველი შეთავამოვა. ყოჩა. ყველა დაიკეთე კიდე ერთი ცდილს. დაჭი დაიკეთე ორი ცდილს და ითამაში. მაგას მოკლა მე. მოკალი. ერთ შეტევა მოშოდია. მე რა რაშვები. დაჭი მოიშე მამას. კი ბატონო, მე რა. აჩ უნდა დაეკლო 4 სიცოცხლე სულ. დავიკერი. კი ბატონო, მე. ლუმოს ყველა მაიღეთ კარტი. იე! რამდენი ალჰამარა ხაშროიც. 1 შეტევა, 3 შეტევა, 4 შეტევა, 5 შეტევა და ვამეორებ. ვამეორებ შეტევას. რომელიეს? შეგვიძლია 3 ნაკლები ღირებულების გავამეორო. ვამეორებ, არა, მაინ ჩემ ბუს ვამეორებ და კიდე შეტევა. ანუ 6 შეტევა. აი ეს ერთი მოკლა და დანარჩენი ავიღე ლუციუსს. ყოჩა და ჩი ყოჩა. და ყველა მოიმატეთ კიდე ორი. ყველა მოიმატეთ 3 სიცოცხლე, იმიტომ რომ ტროლის გვანდეს სიცოცხლეს. კაია ძა. და მე შეგვიძლია და დისკარდოთ. დააბენიშოთ აიტემი. დააბენიშოთ მე. ხეი და დისკარდ ფაილია. მე მინდა. შემილია. არ მინდა. არა. ძალიან კარგი იყო. მე მომეწონა. 5 შეტევა დავაიდე, მეტი რა გინდა? 2. 6 დააგე. Quick quotes kill. ანუ ახალია ფექტუსია. Every hero and their neighbors each lose one heart. ეს რიტას კიტერი ძალიან რიტა არის ძალიან აგრესიული. დაჭი დაიგელი? არა. ახლა დავიგე. გაგო, დაგეგე. რიტა ხოვიცა წამოგვივიდა რა? კი. კიდე მოიტანა რა? კარტები გადაყარეს უყოლა. აიტემი თუ შეგვიძლია. აი, ადე. მე ახლა გავაკეთებ ასეთ რაღაცას. შეგეძლო. დავდისკარდო ხო? ამას ამას. ოფის ვიღებ. Play swing flies while discarded. If you discard this, gain one heart. Mhm. არა, heart არა, attack. I'm sorry. კი ბატონო. მე კიდე one attack და one heart. კი ბატონო. აი ორი შეტევა. მოკდა. ლუციუსი. მაცადე კიდე მექნება და. მერე? კიდე მოხდე firebolt. კიდე ერთი შეტევა. და if you defeat villain also gain one coin. ჩე და და დაディფიტ და მე ველაპარაკოთ. აი ამით. ასე. მაგით არ მოხდება. ماشي. ასე. ასე კი. აჰა. coin-ი და მე. ოდე ერთი coin, ყველა ერთი coin. 1 2 3 4 5 კიდე 5 coin-ი. ანუ 6, ხო. 5 9 coin-ი მაქვს სულ. შეიძლება. კი ბატონო. და შემიძლია ამას რო დავადო. კი კი კი, ლოკაცია მოძრა. ლოკაციის მოძრაობისგან გამო ერთი შეტევა კიდე დაედო და ერთ შეტევას მე დავიდე ხოლმე და დანარჩენი წავიდა. მე მაგ ძალიან მაგარი კარტი ხელში. ოო, ლორდი ვოლდემორტი ვეჭობ ძალიან გაიზუღნება. გაიციხლება. მორჩითათი? ეხ ლორდ, ლორდ. Devil Snare, active hero cannot gather potion ingredients. Devil Whoop. აუ, კაი დროსია. Devil Whoop. და removed from all villain. მაგრამ მე რა ვიცი? ვილენი. ვილენი გაქანებული. ერთი არედო ისე დააც. ორიედო. აა ორიედო. აა. ახლა აა ჩამოვიყავთ აქ, ესე კარგად შუაში და აქვევ ზუყროთ. არაფერი არ მაქვს. ბაში ჩამოვიყავთ. აა ორი ფული. მე ვერაფერს ვერ. და ამას ვადის ხარდა და იქნება რაღაცა მომდეთ ის შეტევიან. აბა არა, ფეი, მაგრამ ის სულე და ფერ მაქერში. აჰა, კიდე ერთი ფული. მოკლედ ორი შეტევა ამას. და 4 ფული მაქვს მე, 4 ფულად. აჰა, წავიყვან დერსლებს. დერსლები. ანუ ერთი შეტევა კიდე უნდა დადო, ხო? ხო. არა, თუ მე შეტევა, აგი. კი. კარგი. შემდეგი არის დეტენშენები სტუდიაში, რომელიც არ აქვს. კარგი. დაადისკარე კარტი. კიდე? Active hero discards a card and then puts a detention in their hand. What discard the Valhamoras?
ლოკაციას არ მოხსნი. როკადი ვაკეთეთ. და შენ უნდა დაიხილო ვინმე? მაგალითად შენი თავი. ჰოგვორტსის ისტორიას გამოვიყენებ და გავაგურებ ჰაუს დაის. წვანე, იმიტომ რომ მეტი ატაკა ამაზეა. ამას კარტები უნდა. კარტები ჩვენია რა? დიახ. და რა თქმა უნდა, გითხარი წვანე თქო. და ამასაც რა აგდებ და კარტს ვიღებ. აუ იქ დასელოდება ხოლმე თქვი. შეტევები გადაყარა და ფული აიღო. რაღაც უკეთესია. აი ერთი წალი. მოიწა მეწა. რომი გა? არა. შენ არა. მეტის გიარი. როცა მქონდა მაშინ. ფულები მიაყარე სახელში. სადმე მაის გეკნება. ხელთათმანი და თხლიშა სახელში. გააწანი. საკუთარ სასტუმროს ხიდულობ თქო. დედა სვათი. ებენა ლუნას თამაში ვერ ვითამაში რა უბედურება. აბა ატრიალი. ლუნა, ლუნა არის ნაზი გოგო არის. არა, ნაზი გოგო ლუნა სახეს იძლევს თუ დაგიჯდა და რა წაგივიდა თამაში და ის არ მოვიდა რომ გამიძულდა ყველაფერი კარტოები ეყიდა. ვაფშე დაბარ სიცოცხლიანი ადამიანი კარგავს ორ სიცოცხლეს. როგორო? ყველაზე? დაბალ სიცოცხლიანი. დაბალს? ორს. იდეა. ირაკი ხუთსო და პაველი სახში დააგორე გამათელი დაჩი. გამათელი დაჩი. წონე. გული. შეტევარო. ყველან დაიკარგა კიდე 1 სიცოცხლე. თუ დახლოა. მერე. ეს შეტევა და მოაჯე ლოკაცია. ეს შეტევა მოაჯე. ორი შეტევა და ორი შეტევა მე და ერთი დაჩი. და დროკარდი გავაკეთე. დროკარდი ჩადა მოიწყო. მაგე ყველას თავი იყო. ეს და ვაბენიშე ბალაჰომორას. ვესინგორია. და ყველა ვიღებთ, რადგან ანა ჰუმორა დავაბენიშე, 1 ფულს ყველა. აი, ეს ფული რა დავალაგე. მოგვეცი ყველა ფული მა. ბიჭო, უბანში ჩამოვატრი ეს იმორა. ის ჩემი და ზემოთან. ხო არა ვაც. გამოცე რა ჩი? ფულია ყველა ყველა ფული. რა გააკეთე მაგ? ალა ჰუმორა დავაბენიშე. დაჭი, აი დამბენიშებელი მანქანა. პროფესიონალი დამბენიშებელი. მერე ერთი ფული და ყველა ერთი პული ყველასა კიდე ყველას ერთი ფული. ჯე. ერთი პული და კიდე ყველას ერთი ფული. ამიტი. ფული, ფული. აა, ფოუშენებს ამაშები ადისკარდებ. არა ადისკარდებ. არა, იხამაშა ფოუშენი ჯეულობია. ეს კაი ფოუშენი. ადამიანულად. ამას მაინც ამერ გამოვიყენე და დავაბენიშე და ერთი შეტავა მე და ერთი შეტავა შენ გქონდეს კიდე. ერთი შეტევა, აგერ და ერთი შეტევა. მე რადგან ვითამაშე, სამზე მეტი შეტევა ნალდან ვითამაშებდი. ამიტომ ყველას ორი სიცოცხლე ჰილერიცა ვარ. ეყოფი ხარ? სამი შეტევა არ გითამაშია. არ გითამაშე სამი შეტევა. ორი შეტევა თამაში. არა. ითამაშე. ა ლოკაცია მოაძრო. ლოკაცია მოაძრო და მე მივეცი მესამე და ორი თვითონ კონდა. კი კი კი. ერთი ფული. რა მე და გავიწდეთ ვარ. და კიდე კიდე შეატრიალებულია ზემოთ არ მიჩანს. მერე? კიდე ერთი ფული ამაზე მომე. მოგეცი მეორე ფული. ორი. ახლა იყიდე. ახლა მარე ვიყიდე რა მე. 2 4 6 8 შეიძლება სხვა. მოდი არ გინდა? სირიუსი მომეცი. სირიუსი. სირიუს ბიზნესი. სერიოზ ბიზნესი. და ის არ შემოდის, ეს დავით. კარგი, შემდეგი გახლავთ სამთავიანი menacing role. All heroes lose one for each card in hand with value of 3. Exactly 3. არ მაქვს არც ერთი exactly 3. შეგიამჩი ხო? შეიძლება მე ვთამაშობდები განსხვავებული. სამი მე ნაინახი, ვინც არ თამაშობს. დაიშილება. აი. აჰა. საო. ერთი შეტევა ექსპექტო პატრონუმისგან და ლოკაცია არ არის დაბერების შევშვები. ერთი შეტევა მეც მინუსებში. ჰედვიგისგან კიდევ ერთი შეტევა. მონსტერ ბუკიდანაც კიდევ ერთი შეტევა. მომეცით ახლა. დაი. თეთრი დაი. ახლა შეტევა, შეტევა, დინამო. არა შეტევა. აგაჟოვია. ყველას ორი. ყველას ორი კარტი. უი, შეგარი ხარ. რა უხარია კარტები? კიდევ ერთი შეტევა school owl-ისგან. არ მოკდა? რა ვიცი, მაგრამ კიდევ ორი შეტევა აღარ მიდევს. ჯერ არა ამგონი 15. არა. 10-ია, 11-ია. 11.
ორი სიცოცხლე რისკიდან. ამაზე უფრო საკმარი თულამე იყოს დედას მიცავა. ირაკლი ორი სიცოცხლე მოიმატე. ჩვენ სამდე თულა. რა მინდოდა? სამი ფული მე. ოჯახ. მოიცა you make it წელია? Anyone hero gains. მე თვითონ ვირჩევ ვის უმატებს სიცოცხლეს. ხო და you may? არა, არა. მე არა. არ გინდა? არ გინდა და არ მოგიმატა გასო აქ და არ ვითამაშებ საერთოდ გადავა. არ გინდა რაღაც გვერდზე რა პრობლემაა. თუ მარტო იგავთ ისე. ანუ 10 ფული მაქვს მე. გილოცავს. ეს მე მომიგე ლოტო. ლოტო. აა ბუნი შემოვიდა. შემოვიდა born hour. რამდენი ბუარი შეხედე. ბუნი. Da, if you discard all heroes gain 2. Da, eroli shemovida da draw a card, da if you discard this all heroes draw a card. Agara, detentioni sant. Kargadi qadi, gadatsela. Me detentioni sant. Detentioni da gadavamrolot megoli. Megoli tqila virigeb megas. Avia etsi qola tsetslebi. Etet. Be detentioni. Tetio. Be. A noxit megobrebo. Shegilia daabenishot. Mavani sazizgari karti, tedi da. Aramak. Ara gok, ara gok. Detentioni mak okhrat, magram. A es kats momats sinetaki da. ევანესკო. კიდე გინდა დააბენიშოთ რამე ხელიდან? აი მე ვამენიშებ. ერთ შეულე ვინმე დააბენიშოს კიდე ხელიდან. არა, არა. ოკეი. არა გვაქვს ნუ. კაი, ამინე დამემბრუნე ის რა და ამას დააბენიშებ. ორი შეგიძლია. ახლა შეგიძლია დააბენიშო, იყოს ის. კიდე შეგიძლია. მე დააბენიშო. ო, ეს მოიცადე ბარიმ ნახო, იქნება ორს ვაბენიშებდი მასე. აა, ხო, არა. ორმა კაცმა აიღეთ ესენი ატაკები. მაგალითად მე და შენ. ჩემს ფონდე გაიციხნება ეს. მაგრამ კი. აა, ეგ მაგის დაბენიშებით არის? ხო, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ რო დაბენიშებს თვითონ კარტსო თამაშობ მაგის შეიძლება აირჩიო, მაგის ხო არის. არა, არა. დენოენჩე, ბენიშ ორ ბენიშ დის კარტ. აა, ხო, არა. თვითონ ამის ექშენია. შენ შეტევა გააკ? ბანისა ბენიშე? აა, არა, როგორ დააბენიშებ იმ ბენიშ დის კარტ ფაილში აქ. მე? მოიცადე, იმ ის ხო დააბენიშე ის დეგენერატორი. ის დააბენიშე ნოქსით. კი. ხელიდან დის კარტ ფაილიდან. ახლა შემიძლია ხელიდან აგაბენიშები რამე ხელში თუ გაქვს ხელში ხელიდან This is Sparta ხელიდან არა კარგი მაშინ ნიმბუსით ორი შეტევა ოღონდ კარდი და ბანიში უთხარი ირაკლის და თოლები უცივცივდება ნიმბუსი და ეს არის კარტი ყოფილი ორი შეტევა ერთი შეტევა კონფრინგონტი ერთი შეტევა დააბენიშეთ კინგსი ორი შეტევა მაუდა. მომერვით შანსს გავუშვენე კიდე. მოვიგეთ. ე. მოცადეთ ერთი წუთი. ჩემს უნდა. ნოქსით ერთი შეტევა. ექსპექტო პატრონუმით კიდევ ერთი შეტევა და პრაიორი ინკანტანტემით უამეორებ კიდე ერთ შეტევას. დედა, დედა. და კიდე კლოუქს ჩავასმევ უნდა. დედა, შეხედე. შეხედე. გამს გადავაფარე კლოუქსას. შეხედე. მე რაზვიძამ ახლა. ერთი შეტევა მაგითი. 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 კიდე ერთი შეტევა, ორი შეტევა. მერე აგიცი მაგრა იძუყნებ და იმედა და შენ იძუყნით და წაიქცევა ხო მერე აღარ უნდა და მერე კიდე უოლდემორი არა აღარ უთხო უოლდემორი მერე კიდე უოლდემორი არ იქცევა უოლდემორი ასეგარი ესე ჰაიში ისპანიაცა მერე კიდე ორი შეტევა ამითი მერე ამას ვამეორებდი კიდე ორი შეტევა აი ჩრაბოში მერე ყველას დროქაში უკეთებდი მერე კიდე ყველას ნახოთ ერთი გასიღებს ინაკრი და მერე დროს გაგაცნობთ და მერე ავითი რაღაც დავაბენიშე თავსელფი ყავდათ ეს ხელში ბოლო ვიდეო ელფი საერთოდ არ გამოსულა ისე მოგვედა ამ ვახანალი შემდეგ ვორდებოდი ძალიან გაიწიხლა მეორე პაკი ამითი დამთავრდა. თუ მოგეწონა ჩვენი ვიდეო და ჟრიამული და ღლაბუცი გამოიწერეთ ჩვენი არხი და ითამაშეთ მეტი ბორდ გეიმები.